მადლობისა, დღეს 21 ნოემბერია, ხუთშაბათი და ერთსულოვნების ეთერში დილის გადაცემა განთიადი იწყებს თქვენთვის მუშაობას. მომდევნო საათნახევრის განმავლობაში სტუდიაში რუსუდან გეჯაძე ვიმუშავებ. ვიდრე გაგაცნობდეთ დღევანდელი გადაცემის ანონსს, ერთად ვნახოთ საეკლესიო კალენდარი და გავიგოთ თუ ვის იხსენიებს საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ავტოკეფალური ეკლესია. დღეს ახალი სტილით 21 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია დღესასწაულობს მთავარ ანგელოზ მიქაელისა და გაბრიელის და სხვა უხორცო ძალთა კრებას. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც უკვე მოვისმინეთ, 21 ნოემბერს მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესია მთავარანგელოზობას აღნიშნავს მთავარანგელოზ მიქაელისა და სხვა უხორცოთა ზეცისა ძალთა კრების დღესასწაული მე-4 საუკუნეში დაწესდა. სწორედ მთავარანგელოზობის შესახებ ისაუბრებს ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი თეოდორე ფარნაშვილი. პირისგულს ლორწოვანი დაავადებები და მათი მოვლის გზები გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვეერთდება და თემაზე უფრო ცვლად ისაუბრებს მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი ქალბატონი ნინო აბაშიძე. 18-დან 24 ნოემბრის ჩათვლით კი ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის მსოფლიო კვირეული იმართება. თემაზე უფრო ჩვენი სტუმარი ისაუბრებს მედიცინის დოქტორი, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მთავარი სპეციალისტი ბატონი დავით წერეთელი. მდგომარეობა, როდესაც ადამიანი მიიჩნევს, რომ ჩიხშია და გამოსავალი არ არსებობს. სასარგებლო რჩევები პრაქტიკოსი გეშტალტ თერაპევტის ლიკა წერეთლისაგან, რომელიც რამდენიმე წუთში შემოგვეერთდება და გადაცემის ბოლოს ჩვენი სტუმარი იქნება ბერი ანდრიას ფონდის დამფუძნებელი ქალბატონი თინათინ ჩხუმიანი. ჩვენ ფონდის სიახლეების შესახებ ვისაუბრებთ და ასევე ქალბატონი თინათინი უწმიდეს შესახებაც ისაუბრებს. ასეც იქნება დღევანდელი ჩვენი გადაცემა. ჩვენ რამდენიმე წუთში მოწყობთან ერთად დაგიბრუნდებით, თუმცა მანამდე ვნახოთ ამიდის პროგნოზი. გავიგოთ როგორ ამიწყვილდებიან დღეს საქართველოში სინოპტიკოსები. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი თეოდორე ფარნაშვილი შემოგვეერთდა. დილამშვიდობის სამამა. დილამშვიდობის დაგლოცეთ. დიდი მადლობა თქვენთან ერთად. ჩვენ ვიცით, რომ სხვადასხვა საეკლესიო დღესასწაული სხვადასხვა დროს დაწესდა.
მათ შორის მთავარანგელოზობის დღესასწაული, როგორც უკვე აღვნიშნეთ, მე-4 საუკუნეში დადგინდა. საინტერესოა ვის მიერ და რა დროს დაწესდა ეს დღესასწაული და ზოგადად რას გულისხმობს? ძალიან საინტერესო შინაარსი აქვს და წინაპირობა აქვს თუ რატომ დაწესდა ეს დღესასწაული. თუ დაუკვირდებით საეკლესიო კალენდარში ძირითადად არის უფრო ძირითადად წმინდანები არიან მოხსენიებულნი და საეკლესიო კალენდრის დანიშნულებაც სწორედ ეს არის, რომ ამა თუ იმ წმინდანის კონკრეტული დღეები აღვნიშნოთ, დღესასწაულები ან საუფლო დღესასწაულები აღვნიშნოთ. მაგრამ უცბად ჩნდება საეკლესიო კალენდარში ანგელოზთა, ანუ უხორცო ძალთა დღესასწაული და ამას რა თქმა უნდა თავისი წინაპირობა ჰქონდა, სწორედ მე-4 საუკუნეში მოხდა ისე, რომ ადამიანთა გარკვეული ჯგუფი არაჯანსაღად აფასებდა ანგელოზთა ბუნებას და ერთგვარ ცდომილებაშიც კი ვარდებოდნენ გარკვეული ჯგუფი ადამიანებისა და ამისთვის აუცილებლობა მოიტანა იმ დროინდელმა აუცილებლობამ, რომ შეკრებილიყო კრება და ეს კრება ლაოდიკიაში სანამ პირველი მსოფლიო კრება შეიკრიბებოდა ადგილობრივი კრება შეიკრიბა და იქ გადაწყდა, რომ დადგენილიყო ეს დღესასწაული და ეს დღესასწაული რომ დადგინდა, ეს იყო წინაპირობა იმისი, რომ მოსახლეობისთვის, მორწმუნეებისთვის ყოფილიყო განცხადებული, რომ იმაზე მეტი დიდება არ შეიძლებოდა ყოფილიყო ანგელოზთა, ვიდრე უფლისაგან არის დადგენილი. რადგან ადამიანები ანგელოზებს შემოქმედებად მიიჩნევდნენ და ერთგვარი სექტებივით ჩამოყალიბდა ანგელოზთა მიმართ ჰქონდათ არაჯანსაღი დამოკიდებულება და ამ მოვლენამ გამოიწვია ის, რომ საეკლესიო კალენდარში შევიდა ეს დღესასწაული და მტკიცედ დამკვიდრდა და აი მე-4 საუკუნის მერე მოყოლებული უკვე ამდენი საუკუნის მანძილზე გავრცელებულია ეს და შემორჩენილია ჩვენ საეკლესიო კალენდარში და ზოგადად ეს დამოკიდებულება ანგელოზთა მიმართ სხვა მომებსაც აქვთ განცხადებული. ბუნებრივია ჩვენთვის რიგითი ადამიანებისთვის ყველაფერი არ არის ბოლომდე გახსნილი, ანუ ყველაფერი განცხადებული არ არის ანგელოზთა ბუნების შესახებ. ცალკეული სწავლებები გვაქვს სხვადასხვა მამების მიერ, მაგრამ ზოგიერთი მათგანი შეიძლება კერძო აზრათაც მივიჩნიოთ. წმინდა წერილში არის სხვადასხვა ადგილზე გამოცხადებები, მაგრამ ეს ერთეული შემთხვევებია მარტო, რომელიც ჩვენ სრულ სურათს არ გვაძლევს ანგელოზთა ბუნების შესახებ და აქედან გამომდინარე ჩვენ მხოლოდ იმ არეალში შეგვიძლია ვიმშელოთ, რაც ცოდნა გვაქვს და რაც გაგვიგონია, ხო, ესე პირობითად. მამა თეოდორე, აი თქვენ აღნიშნეთ, რომ მე-4 საუკუნეში გახდა საჭირო, რომ დაედგინათ ეს დღესასწაული, რადგან აი ჯანსაღად გაეგოთ ადამიანებს რეალურად რასთან ჰქონდათ საქმე. დღეს როგორ ფიქრობთ, რამდენად ინფორმირებულია მრევლი ანგელოზების ბუნების შესახებ? ანუ დღეს როგორი დამოკიდებულება აქვთ? დღეს გულწრფელად გითხრათ, დღევანდელი მოსახლეობის თანამედროვე მორწმუნეების დამოკიდებულება მეტნაკლებად ჯანსაღია. კარგი, ესე იგი რაღაც შედეგი მეტნაკლებად ჯანსაღია, მაგრამ როგორც ერთ-ერთი დიდი მამა ეგნატე ბრიანჩაინოვი ამბობს, ეს ჩვენი თანამედროვე სულ რაღაც საუკუნე ნახევრის წინანდელი მამა არის, რომელიც მოღვაწეობდა, ამბობს ასეთ რამეს. ადამიანთა უმრავლესობისათვის უცხოა ყოველგვარი წარმოდგენა სულებზე. ანუ უკვე აი ეხლა ჩვენს ბოლო პერიოდში ასე აღნიშნავს ეს წმინდა მამა ერთ-ერთ თავის ნაშრომში. და ამბობს, რომ მხოლოდ ზედაპირული და თეორიული ცოდნა აქვთ ადამიანებს, უმრავლეს შემთხვევაში ანგელოზთა შესახებ მხოლოდ ზედაპირული და თეორიული ცოდნა აქვთ. და ის მიიჩნევს, რომ უფრო სიღრმისეულად უნდა სწავლობდნენ მორწმუნეები ანგელოზთა ბუნებას და ამას აქვს თავისი საფუძველი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ დიონისე არეოპაგელის მიხედვით ვიცით, რომ ანგელოზთა დასის ანალოგი არის საერო ხელისუფლებაც და საერო მოწყობაც, ზოგადად ჩვენი ადამიანური მოწყობა როცა იერარქიულად. ხო და ამიტომ არის ჩვენთვისაც მნიშვნელოვანი და თუ დაუკვირდებით, მე ახლა მოვყვებით ჩვენ სახელებსაც ჩამოვთვლით. აი ზუსტად სახელებზე მიდევთ მოვეკითხეთ. ძირითადად აი ცოდნას რაც შეეხება ჩვენთვის საზოგადოებისთვის ცნობილია მთავარანგელოზ მიქაელისა და გაბრიელის სახელები. დანარჩენი სახელები თითქოს არ ვიცით. ხო, იმიტომ ხდება ეს ორი სახელი ფიგურირებს. იმიტომ ხდება ეს ორი სახელი, იმიტომ ფიგურირებს უფრო ხშირად, რომ ჩვენ უფრო ხშირად გვესმის ამ ორი სახელის შესახებ და უფრო მეტი ინფორმაცია არის წმინდა წერილში მათ შესახებ. თუმცა სხვა ანგელოზებიც ამ მთავარანგელოზთა სახელები რაც განცხადებულია, აქედან ნაწილი წმინდა წერილშია განცხადებული, ნაწილი წმინდა გარდამოცემიდან არის, მაგრამ ჩვენ ახლა მაგაზე კი არ გავაჩეროთ ჯერჯერობით აქცენტი. ვთქვათ, რომ წყობა ამ ანგელოზთა როგორია? არის სამი ტრიადა ანგელოზთა, ანუ სამი სამეული.
900 ეძახიან და აი ეს 900 როგორ შედგება სახელები როგორი მნიშვნელოვანია მათი სახელები თითქოს შეესატყვისება იმ ვერტიკალს როგორც არის მოწყობილი სახელმწიფო და როგორც არის მოწყობილი ზოგადად ყველგან გინდას უბრალოდ საწარმოშია სადღაც როგორ არის მორჩილება და დაბალი საფეხურიდან მაღალი საფეხური ეს როგორ გადის სახელებიც ძალიან საინტერესო არის აი სამი ტრიადიდან პირველი ტრიადა ანუ პირველი სამი ანგელოზი იწოდება სერაბიმნი ქერუბიმნი და საყდარნი ეს სერაბიმ ქერუბიმნი არიან ყველაზე მაღლა ანუ ყველაზე ახლოს მდგომი უფალთან მაგრამ თუ ჩვენ გავიხსენებთ რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთაესა სერაბიმთას ასე უწოდებს ეკლესია ანუ ჩვენი დედა ღვთისა ამ სერაბიმ ქერუბიმებზე უფრო აღმატებულია რაც ყოველ ადამიანს გვაძლევს იმედს რომ ყოველ ადამიანს თუ ის წმინდად იცხოვრებს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელთან დაიმკვიდრებს სერაბიმ ქერუბიმებზე უფრო მაღლა ანუ ეს ერთგვარი იმედია ჩვენთვის ამ შესაძლებლობა რა თქმა უნდა ყოველი ჩვენგანისათვის მაგრამ აი წმინდად არის განცხადებული რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი სერაბიმ ქერუბიმებზე უფრო მაღლა დგას მაგრამ აი სერაბიმ ქერუბიმები არიან ყველაზე მაღალი ტრიადის ანუ ყველაზე უფრო უფალთან ახლოს მყოფი ანგელოზები ამის შემდეგ მომდევნო ტრიადა მოდის მომდევნო სამეული ანგელოზ და ხელმწიფებანი უფლებანი და ძალნი ხოლო შემდგომი ქვედა ტრიადა არის ანგელოზნი მთავარანგელოზი და მთავრობანი და აი ამ სახელებსაც აი მთავრობა ხელმწიფება ძალნი ამ სახელებსაც რო დაუკვირდებით ალბათ მართალია როდესაც დინის არიოპაგელი ამბობს რომ ერთგვარად როგორც ანგელოზთა იერარქია არის მოწყობილი იმის ანალოგია არისო ზუსტად შეიძლება ერთ-ერთი არ იყოს მაგრამ ანალოგია არის მიწაზეც ხელისუფლება მოწყობილი და მაგრამ ყველაზე მთავარი აქ რაც არის ანგელოზთა ბუნება რაც ანგელოზთა ბუნება როგორიც არის ეს უნდა გამოვიკვლიოთ ჩვენ ანგელოზთა ბუნება ამ დროს არის მორჩილება სრული მორჩილება ამიტომ არის რომ ეკლესია დღენია და გიძახის რომ ეკლესიის სიმტკიცე არის მორჩილებაში რომ დაბალი იერარქი მაღალი იერარქს ემორჩილება მრევლი საკუთარ მოძღვარს ემორჩილება და ასე შემდეგ აი ეს ვერტიკალი ყოველთვის უნდა ჯანსაღი იყოს. სადაც კი ეს სიჯანსაღი არ იქნება, იქ აუცილებლად რაღაც პრობლემები ჩნდება ხოლმე. აი მაგალითად ავიღოთ, როდესაც მოძღვრისადმი სულიერი შვილების ფანატიკური დამოკიდებულება იწყება, იქ უკვე რაღაცა არაჯანსაღი მდგომარეობაა და იქ აუცილებლად მე საჭიროებს ზემოდან ჩარევას და რაღაც პრობლემების მოგვარებას, რომ სხვანაირად არ გამოდის. ეს როგორც ადამიანს სხეულზე რაღაც ორგანო დაუზიანდება და დაუავადდება, მაშინ რომ ექიმები ერევიან ხოლმე რაღაც მაგის ნებისმიერ შემთხვევაში იერარქია ძალიან კარგია და იერარქიის დაცვა იერარქია არა თუ კარგია, იერარქიის გარეშე შეუძლებელია რომ მოწყობილი იყოს ქაოსი იქნება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს იერარქია თვით ყოვლადწმინდა სამებაშიც არსებობს ეს იერარქია. რა გაგებით ვამბობ, აი მაგალითად, როდესაც იხატება უფლის სამების ხატი, როდესაც იხატება, იქაც იერარქიული წყობა არის. კი, თანაბარნი არიან, თანასწორნი არიან, მაგრამ იქაც ხაწერაშიც რაღაცა კანონიკა არსებობს, რაღაც წესები არსებობს, რომელიც წესებსაც ხაწერი არ გადავა და რადგან ხაწერას შევეხეთ, აქ მთავარანგელოზს და ხაწერასაც უნდა შევეხოთ ალბათ, ყველა მთავარანგელოზი თავისებურად იხატება. მაგალითად, მთავარანგელოზი მიქაელი ცეცხლოვანი מחვილით გამოიხატება, გაბრიელს რტო უჭირავს, პალმის რტო უჭირავს, როგორც მაცნეს, გახსოვთ ალბათ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელსაც გამოეცხადა და კიდე სხვა შემთხვევები იყო. და ასე სხვადასხვა ანგელოზებს უჭირავთ სხვადასხვა რითიც მიუთითებს ხაწერა, მართლმადიდებლური ხაწერა რითიც მიუთითებს თუ რა კურთხევის აღმასრულებელია ეს ანგელოზი და ზოგადად ანგელოზთა ბუნება ასეთია, ისინი მხოლოდ კურთხევებს აღასრულებენ. რა მიზანი აქვს ანგელოზის ცხოვრებას? თუ კი ადამიანის ცხოვრების მიზანი არის ერთგვარად განხრთობა და უფალთან ყოფნა და უფლის წიაღის დამკვიდრება, ანგელოზი ხო ისედაც უფალთან არიან, ხო თავიანთი წმინდა ბუნებიდან გამომდინარე ისედაც იქ არიან. მათი მიზანი არის მარადიული განვითარება უფლის დიდებაში. და ეს მათთვის არის ეს დიადი მიზანი, რომელსაც ემსახურებიან და თავიანთ მორჩილებას აღასრულებენ. აქვე უნდა აღვნიშნოთ, მამა, ბოდიში გაწყვეტინებთ, რომ სწორედ დაცემული ანგელოზი გახდა შემდგომში მე რო ყოველივე ბოროტი საცავე. სწორედ ეს დაცემული ანგელოზი იყო ერთ-ერთი მაღალი. ანუ საფრთხის წინაშე ყოველთვის დგას ანგელოზი როგორც ჩანს. ჩვენ აქ უნდა შევეხოთ ალბათ ესეთ თემას არიან თუ არა ანგელოზები მოკვდავნი, ხო? ჩვენ ვამბობთ ხოლმე ესეთი. საინტერესო. უკვდავი სულია, მაგრამ არის ესეთი მოცემულობა, რომ ადამიანებზეც ვამბობთ ადამიანთა სულებზე უკვდავი სულია. ეს მაინც არის პირობითი ნათქვამი უკვდავი სული. უკვდავი სულია მხოლოდ უფლის წყალობით. თუ კი მოწყდება პირველ წყაროს, უკვე უკვდავი აღარ არის.
ადამიანის სულიც და ანგელოზის სულიც მათ შორის უკნავები არიან მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კი პირველ წყაროს არიან დაკავშირებულები და მიზაჭულები. თუ კი პირველ წყაროს წყდებიან, ისინი უკვე მოკტავები ხდებიან. აქედან გამომდინარე ადამიანმა არ უნდა ინუგეშოს იმით თავი, რომ აი უკნავის სული მაქვს და ადამიანი, როდესაც ღმერთს მოწყდება, ის უკვე მკვდარია. სული გინდას იყოს რა ფუნქცია აქვს, ან რა დანიშნულება აქვს მის სულს, ან რა აზრი აქვს უკვე მის ყოფიერებას. ასე რომ მაგას მნიშვნელობა აქვს და აი ბოროტძალებს რადგან შევეხეთ და დაცემულ ჰიპოსტაზებს რადგან შევეხეთ, უნდა ვთქვათ, რომ ისინი ყოველთვის ცდილობენ ადამიანები დაარწმუნონ, რომ ისინი არ არსებობენ. ეს ერთ-ერთმა ფილოსოფოსმა, ევროპელმა ფილოსოფოსმა გამოთქვა ეს აზრი, მაგრამ ძალიან დიდი სიღრმე და სიმართლეა ჩადებული ამაში. ბოროტი ძალები მუდმივად ცდილობენ ადამიანები დაარწმუნონ, რომ ისინი არ არსებობენ და ადამიანები თუ კი რწმუნდებიან, რომ ისინი არ არსებობენ, მაშინ უფრო კარგად გრძნობენ თავს, მაგრამ უფრო იოლად ეხვევიან ბოროტი ძალების მარტივია მათი მართვა. ძალიან მარტივია მათი მართვას და მათი დამორჩილებას. ასე რომ აი და კიდევ უნდა გავაკეთოთ აქცენტი იმაზე, რომ რწამსში ანგელოზებზე არაფერი არ არის ნათქვამი თუ დაუკვირდებით. აი ჩვენს ეკლესიაში რწამსი გვაქვს, რომელიც 12 მუხლისაგან შედგება, ანგელოზებზე არ არის საუბარი. რატომ არ არის საუბარი? იმიტომ რომ აი ეს პირველი მეოთხე საუკუნის შემთხვევა რო იყო, რომ ანგელოზებზე ზომაზე მეტი ყურადღება გაამახვილეს გარკვეულმა ნაწილმა მორწმუნეებისას და ცდომილებაშიც კი ჩავარდნენ და იმისი აუცილებლობაც კი შეიქმნა, რომ კრება შეკრებილიყო და საგანგებოდ ამაზე ემსჭელად და რაღაც დაეგმოთ ეს მიდგომა. შესაძლოა ეს იყო ამისი მიზეზი, რომ ანგელოზთა შესახებ, იმიტომ რომ ანგელოზთა შესახებ სიღრმისეული ცოდნა არ არის იმდენად მნიშვნელოვანი წამში, არამედ წამში არის გადმოცემული ცხონებისათვის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. რა უნდა გწამდეს, უფლის ბუნებაზეა საუბარი, ყოვლადწმინდა სამებაზე, ის რომ ნათლობა არის მნიშვნელოვანი და აი ესეთ თემებზეა გამახვილებული ყურადღება და ანგელოზებს არ ეხება საერთოდ წამსი და ესეც ალბათ სიმბოლურია და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ იმაზე მეტად არ განვადიდოთ ანგელოზებს, ვიდრე მათი ბუნება და ვიდრე მათ კურთხევა აქვთ უფლისაგან, რომ მათ თავად განადიდონ უფალი ამა თუ იმ ფორმით. აი მამა თეოდორე განდიდებას შევეხეთ ახლა და მე მახსოვს წლების წინ მაგალითად ხელნაწერი ლოცვა არსებობდა მიქაელ მთავარანგელოზის მიმართ, არ ვიცი გახსოვთ თუ არა. მე ეს 9 ეგზემპლარად უნდა გაემრავლებინათ, ეს 9 უნდა დაერიგებინათ ახლობლებში, თუ ვინმე არ დაგასწრებდა და მოძებნიდი 9-ს და მოკლედ ეს იყო მთელი ესეთი ჯაჭვი. აი, როდესაც ადამიანი ახლა აი მაგალითად 21 საუკუნეში როცა შეუძლია ადამიანს რომ ყველა მხრივ ცოდნა მიიღოს მართლმადიდებლური სწავლების შესახებ. აი, მაინც ესეთი მორწმუნეები, აი ესეთ სრულწმენებსაც რო ყურადღებას აქცევენ ხოლმე, აი რასთან გვაქვს საქმე? მაგას შეიძლება ესეთი მარტივი სახელი დავარქვათ, რელიგიური პრიმიტივიზმი არის ეს. რადგან ადამიანები, როდესაც რაღაცას ვერ იგებენ, მე თვითონ იგონებენ, ხსავენ ხოლმე რაღაცეებს და ეს ახალი არ არის, რაც თქვენ თქვით, ეს მოდის იმ ავადსახსენებელი პერიოდიდან, რაც ჩვენ გამოვიარეთ კომუნისტების პერიოდში, რომ ცხოვრობდით ჩვენი ქვეყანა და მაშინ ყველანაირად შევიწროებული იყო ეკლესია და იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეობის უდიდეს უმრავლესობას და თითქმის 100%-ს არ ქონდა ურთიერთობა ეკლესიასთან, ცოცხალი ურთიერთობა და არ ქონდა საშუალება. მე მახსოვს ის პერიოდიც კი დილას აღამოს ლოცვები რვეულში, 12 ფურცლიან რვეულში ხელნაწერით გქონდა ხოლმე და ესე ხელიდან ხელში გადადიოდა და თუ ვინმე იშოვიდა ამ დილას აღამოს ლოცვებს, ესეთ ბედნიერი იყო, მე საჩქაროდ უნდა გადაეწერა, რომ მიებრუნებინა თავისი პატრონისთვის. აი ესე დღეს უკვე მაღაზიებში ისე უხვად არის ლოცვები, აღარ ყიდულობს ხალხი, აღარ ლოცულობენ, რატომღაც თვლიან, რომ აღარ არის საჭირო. ამ დროს მაშინ აი ესეთი სწრაფვა ქონდა, იმიტომ რომ ახალი გამოსულები ვიყავით აი ამ უხმთო პერიოდიდან და ესეც, რომელიც თქვენ ახლა აღნიშნეთ, ეს ისტორია, რომ 9-ჯერ უნდა გადაგეწერა, ესეც მოდის ერთგვარად ადამიანებს სჭირდებათ მუდმივად რელიგიური რეალიზაცია. მოთხოვნილება აქვს, იმიტომ რომ ადამიანი ხო საღვთო არსება, ადამიანი ღმერთმა შექმნა და ჩვენ ვიცით, რომ მსგავსად თვისა შექმნა ღმერთმა და აქედან გამომდინარე ეს ღვთისმშობიერში მუდმივად რა თქმა უნდა მუდმივი სწრაფვა აქვს ადამიანს, რომ ღმერთისაკენ იმზირებოდეს და ეს გამოხატულება, აი როდესაც საშუალება არ აქვს, რომ ის ბოლომდე დაიხარჯოს ღმერთის სიყვარულში, მე უკვე რაღაცეებში ეძებს გამოსავალს და ასეთი რაღაც შეცდომებიც მოდით ხოლმე მოსდით ადამიანებს, მაგრამ ეს მოდი დავაბრალოთ იმ ეპოქას და ამ ადამიანებს გადმონაშთია. და მამა თეოდორე, კიდევ არის ერთი საკითხი, რომელსაც აუცილებლად მინდა რომ შევეხო, იმიტომ რომ ძალიან ფართოდ არის ჩვენ საზოგადოებაში გავრცელებული. მაგალითად, მთავარანგელოზ მიქაელს და გაბრიელს აიგივებენ ხოლმე ხშირად ერთმანეთთან და ორივე ასოცირდება რატომღაც სიკვდილთან. და ძალიან ბევრი ანეკდოტიც არსებობს აი ეგრეთ წოდებულ მიქაელ გაბრიელზე და რომელზეც რაღაც
შეიძლება ყველას გაგვცინებია და ასე შემდეგ. აი, რამდენად საშიშია ესეთი დამოკიდებულება, ესეთი უპასუხისმგებლო დამოკიდებულება მთავარანგელოზებთან, ან ანეკდოტების მოყოლა, მოგონება, საკმაოდ ხო გავრცელებულია ჩვენთვის ეს. კი. სამწუხაროდ ჩვენ და სამწუხაროდ მსგავს ანეკდოტებს ზოგჯერ ღრმათ მორწმუნეების ყვებიან ხოლმე და ისეთი მონდომებით, რომ ხო და ახლა თუ ღრმათ მორწმუნე და მრავალი წლის ეკლესიური ადამიანი მსგავს ანეკდოტებს მოყვება, ბუნებრივია სხვას რა უნდა უთხრათ და როგორ მივცეთ სხვას შენიშნა. ეგ გასაგებია ყველაფერი. აი მთავარანგელოზებზე გეტყვით, მიქაელზე და გაბრიელზე და მოდი დავასახელებ 9 იმ მთავარანგელოზთა სახელებს, რომლებიც არის ზოგადად ჩვენ რომელიც განცხადებული გვაქვს. Რა თქმა უნდა, მთავარანგელოზთა რიცხვი შესაძლოა გაცილებით უფრო ბევრი იყოს, უბრალოდ ჩვენ განცხადებული გვაქვს კონკრეტული სახელები მთავარანგელოზთა და ამით შემოვიფარგლოთ, რადგან ჩვენ უფალმა არინება, რომ ჩვენთვის განცხადებული ყოფილიყო ყველა დანარჩენი მთავარანგელოზი, მაგრამ ერთ-ერთი წმინდა მამა ამბობს, რომ აი როგორც ფურცელზეო ერთი წერტილი დახატოვო და ის ერთი წერტილი არის ეს სამყარო და მთელი დანარჩენი ფურცელი არის ანგელოზთა სამყარო. ანუ იმდენად დიდია ანგელოზთა სამყარო ჩვენ სამყაროსთან შედარებით, რომ აი ამას შეადარა ამ მოცემულობას, რომ ერთ წერტილს შეადარა ჩვენი სამყარო ფურცელთან მიმართებაში. ერთ-ერთმა წმინდა მამამ და ჩვენ აქედან ვასკვნით, რომ მთავარანგელოზები, რა თქმა უნდა, რიცხობრიად ძალიან ბევრნი არიან, უბრალოდ წმინდა წერილში განცხადებულნი არიან შემდეგნი: მიქაელი, გაბრიელი, რაფაელი, ურიელი, იეგუდიელი, სელაფიელი, ვარაქიელი და იერემიელი. და აი აქედან მიქაელი და გაბრიელი არის ჩვენთვის განსაკუთრებულად ყურადღებას რო ვაქცევთ ხოლმე, იმიტომ რომ რატომ? მთავარანგელოზი მიქაელი ყველასთვის საყვარელი ანგელოზია და ძველი აღთქმიდან მოდის მისი პატივისცემა. აი დღევანდელ რეალობაში არის ასეთი რამ, ებრაელი ერი დღესაც თვლის თავის მფარველად მთავარანგელოზ მიქაელს. იმიტომ რომ ძველი აღთქმის ისტორიაში ჩვენ თუ გულისყურით წავიკითხავთ, ძალიან ხშირად ხდება მთავარანგელოზ მიქაელის თანადგომა ებრაელი ერის მიმართ. და უფალი აგზავნის სულ მუდმივად მთავარანგელოზ მიქაელს, რომ ებრაელი ერი როდესაც განსაცდელშია, ერთგვარი ხელი გაუმართოს, ერთგვარად გაუმართოს ხელი და დაეხმაროს. ამიტომ ებრაელმა ერმა ჩათვალა, რომ მიქაელ მთავარანგელოზი არის მათი განსაკუთრებული მფარველი. აი როგორც ჩვენ ქართველები ვამბობთ, რომ ყოვლადწმინდა ღვთისმშობელია ჩვენი განსაკუთრებული მფარველი, ასევე ებრაელები თვლიან, რომ მთავარანგელოზი მიქაელი არის მათი განსაკუთრებული მფარველი. გაბრიელს რაც შეეხება, გაბრიელ მთავარანგელოზი იყო, რომელიც გამოეცხადა ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს. გაბრიელ მთავარანგელოზმა აუწყა ღვთისმშობლის მშობლებს, რომ მათგან უნდა შობილიყო ღვთისმშობელი და ეს დღესასწაულები ასოცირდება გაბრიელ მთავარანგელოზთან, როდესაც ჩვენ ღვთისმშობლის შობას და სხვა დღესასწაულებს რომ ამბობთ. ცოდნა მეტი გვაქვს ამ მთავარანგელოზის. რა თქმა უნდა, ცოდნა მეტი გვაქვს ამ კონკრეტული ანგელოზების შესახებ, უფრო მეტი ინფორმაცია გვაქვს და აქედან გამომდინარე უფრო მეტი სიყვარული გვაქვს, თორე მაგალითად მთავარანგელოზი რაფაელი ტობიას გამოეცხადა ძველ აღთქმაში, ხა ზოგიერთმა არც იცის ან ტობიასი ვინ იყო, ან რაფაელი ვინ იყო, შეიძლება ხო ან ძველი აღთქმა რა არიციან, მაგრამ სინამდვილეში იყო მათი გამოცხადებებიც იყო, მათაც ბევრი კურთხევა აღასრულეს ღვთისა. და უბრალოდ ეს არის რომ პოპულარულები არ არიან, მაგრამ თანაბარნი არიან ეს მთავარანგელოზები, ყველანი არიან თანაბარნი. უბრალოდ ყველა ანგელოზი ასრულებს თავის კურთხევას. რომელიღაც ანგელოზს შეიძლება უფლისაგან ისეთი კურთხევა ჰქონდეს, რომელიც საერთოდ შეხებაში არ იყოს ადამიანებთან. მაგრამ კურთხევა მისცეს უფალმა, რომ რაღაც სტიქიონების მოწესრიგებაში რაღაცა მონაწილეობა მიაღებინოს. ეს უფლის ბრძანებაა და ყოველი ანგელოზი ასრულებს ამ ბრძანებას. ჩვენ ხო როგორც აღვნიშნეთ, ძალიან ბევრნი არიან მთავარანგელოზი, ზოგადად ანგელოზთა დასი ძალიან დიდია და ყველას თავისი კურთხევა აქვს. ჩვენ ხო არ გვეცოდინება, ამ ხელად ცოდნა ჩვენთვის არც არის აუცილებელი და საჭიროება არ არის, არანაირი რომ ყველა ანგელოზის კურთხევა ვიცოდეთ, ვინ რომელ კურთხევას ასრულებს. მთავარია რომ ყველანი მორჩილებაში არიან ღვთისა და ჩვენს გვაჩვენებენ ამითი, რომ ყოველი ჩვენგანიც უნდა ვიყოთ მორჩილებაში ღვთისა, უპირატეს ყოვლისა ღვთის მორჩილებაში და ღვთისგან დადგენილ იმ წესრიგში უნდა ჩვენი ადგილი დავიმკვიდროთ და უნდა მივიღოთ მონაწილეობა ყველანაირად. კი არ უნდა დაუპირისპირდეთ ღვთის მიერ დადგენილ წესრიგს, არამედ უნდა ვიყოთ მონაწილენი და პირიქით უნდა ხელი შეუწყოთ, რომ ეს წესრიგი უფრო მეტად წესრიგი იყოს. ჩვენ და სამწუხაროდ დღეს თანამედროვე რეალობაში ეს ხდება, რომ არათუ წესრიგი ზოგიერთი ჩვენი თანამოქალაქე საგანგებოდ ურევს ამ წესრიგს და ცდილობენ რომ რაც შეიძლება ქაოსი იყოს და ეს ანომალია როგორ შეიძლება ეს ასე მოხდეს. ალბათ მართებული იქნება ორიოდე სიტყვით, რადგან შეიძლება ცოტა დრო დაგვრჩა უკვე და ორიოდე სიტყვით რომ თქვათ მფარველ ანგელოზების შესახებაც ეს განსაკუთრებით ჩვენს მოსახლეობას ალბათ აინტერესებს, იმიტომ რომ მფარველ ანგელოზებზე საუბრობთ ხოლმე, რომ აი ვის ყავს მფარველი ანგელოზი, ვის შეიძლება ყავდეს ან არ ყავდეს. ესეც მინდოდა სხვათა შორის მეკითხა, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვობიდან გვინერგავენ ხოლმე რომ ჩვენ ყავს მფარველი ანგელოზი, სხვათა შორის ესე მე პირადად ბავშვობაში ვიცოდი რომ მარჯვენა მხარეს
მედგა ყოველთვის მთავარანგელოზი და თუ რამეს გავაფუჭებდი სირცხვილით გავიხედებოდი ხოლმე მარჯვნივ. ეგ წმინდა ხალხური მოცემულობა მარჯვენა მხარეს ერთი ანგელოზი და მარცხენა მეორე. მფარველი ანგელოზების შესახებ წმინდა მამებს აქვთ ორი განსხვავებული მოსაზრება. ერთი ნაწილი მამებისა ფიქრობს, რომ მფარველი ანგელოზი ყოველ ადამიანს დაბადებისთანავე უდგინდება უფლისაგან, ხოლო მეორე ნაწილი ფიქრობს, რომ მხოლოდ ღვთისმოსავ ადამიანებს უდგინდება. და ამას რა თქმა უნდა აქვს საფუძველი წმინდა წერილიდან და აი ნახეთ, ჩვენ დავიწყებთ ფსალმუნებიდან ამონარიდები მაქვს მე გაკეთებული და მოცემულობისთვის გეტყვით. ფსალმუნებში 33 ფსალმუნში წერია: დაიპანაკებს ანგელოზი უფლისა გარემოის მოშიშთა მისსა და იხსნეს იგინი. ანუ აქ მოცემულობა გვაქვს ისეთი, რომ უფლის მოშიშთა გარემოს იმკვიდრებს მთავარ ანგელოზები, მფარველი ანგელოზები იმკვიდრებენ ღვთისმოსავ ადამიანების ირგვლივ. ანუ მათ იცავენ 33 ფსალმუნი ამას გვეუბნება. იგივე შინაარსს გადმოგცემს 90 ფსალმუნის 1 პარაგრაფი, სადაც საუბარია ამაზე, რომ არა შევიდე შენ და ძვირი და გვემაიარა მიახლოს საყოფილთაში. ანუ ნახეთ, არა შევიდე შენ და ძვირი მორწმუნე ადამიანს მიმართავს დავითი და მე რა არის ამისი წინაპირობა, რომ ძვირი არ შევიდეს მასთან. რამე თუ ანგელოზთა მისცა და უბრძანებიეს შენთვის, დასვა შენ და ყოველთა გზათა შენთან. ანუ შენ რადგან ანგელოზებს აქვთ ბრძანება, რომ შენ უნდა დაცული იყო. უფლისაგან მიღებული აქვს ანგელოზებს ბრძანება, რომ ღვთისმოსავი ადამიანი მუდმივად დაიცვან. და აი ამის იმედს გვაძლევს ფსალმუნები, მაგრამ ჩვენ ახლა მარტო ფსალმუნები ვიღაცამ შეიძლება დაგვაყოდროს ძველი აღთქმიდან რომ მოყავს მარტო ახალ აღთქმაში თუ არის რამე და ახალ აღთქმაშიც არის მშვენიერი მაგალითები და მათეს სახარებაში მე-18 თავში თუ გახსოვთ, როდესაც მოწაფეები ეუბნებიან თავის მასწავლებელს უფალს, რომ ვინ უფრო მეტიაო სასუფეველშიო და მერე უფალი ყრმას აიყვანს და ეუბნება, რომ თუ კი არ მიემსგავსებით ამ ყრმას ვერ შეხვალ და კიდე ერთ სიტყვით ყრმასთან ადრის თანამედროვე მორწმუნე ადამიანს უფალი და ასეთ მოცემულობას თავაზობს, რომ ყოველი ადამიანი უნდა იყოს ყრმასავით. ყოველი მორწმუნე ღვთისმოსავი და აი ყრმას უნდა მიემსგავსოთ. და შემდეგ როგორ ვითარდება, ნახეთ, გეტყვით თქვენ რამე თუ ანგელოზნი მათნი სათაშინა მარადის ხედვენ პირსა მამისა ჩემისასა, რომელი არ სათაშინა. ანუ ყოველი მორწმუნე ადამიანი, რომელიც ყრმას მიემსგავსება, მათი ანგელოზებიო, თავად უფალი ამბობს ამას. მათი ანგელოზები მამის წინაშე დგანანო და ერთგვარად მფარველობენ ამ მორწმუნე ადამიანს. ანუ იქ ყველამ კარგად იცის, ყველა კომენტატორი ამას აღიარებს, რომ იმ ყრმებში იგულისხმება გულწრფელი ქრისტიანი ადამიანები, რომლებიც მოიქცევენ უფლის გზაზე და აი სწორედ ამას თავად უფალი გვეუბნება. საქმე წმინდათა მოციქულთაში მსგავსი რამ არის, როდესაც გვახსენდება, რომ პეტრე მოციქული იროდ მეფემ შეიპყრა და ციხეში იჯდა, საპყრობილეში ყავდათ და ანგელოზის მიერ მოხდა პეტრეს განთავისუფლება. და გვახსოვს, რომ ჯაჭვნი დასცვიდნენ პეტრეს ხელებიდან, გამოეცხადა საკანში გამოეცხადა მას ანგელოზი და ანგელოზმა გამოიყვანა საპყრობილიდან, მერე როგორ ეს საცავები როგორ გაიარეს ანგელოზმა და პეტრემ და მერე ქალაქის კარიბჭესთან როდესაც მიიყვანა და შევიდა უკვე პეტრე ქალაქში, ამის შემდეგ ანგელოზი უჩინარდება. ეს ანგელოზი შეიძლება პირობითად ვთქვათ, რომ პეტრეს მფარველი ანგელოზი იყო, ან რომელიმე მთავარ ანგელოზი, რომელსაც კურთხევა ჰქონდა უფლისაგან, რომ ეს საქმე აღესრულებინა. მაგრამ ნახეთ მე როგორ ვითარდება მოვლენა. პეტრე მიდის ერთ-ერთი მორწმუნის ოჯახში, სადაც ქრისტიანები არიან შეკრებილნი. და კარებზე აკაკუნებს, უნდა რომ კარი გაუღონ. და თან ეძახის, რომ პეტრე ვარ და გამიღეთ კარი, ალბათ პირობითად ესე ეტყოდა. და ერთ-ერთი ქალბატონი გამოდის ოჯახიდან და ხმაზე იცნო პეტრე და სიხარულისაგან ისე გაუხარდა, კარი კი არ გააღო, გაიქცა და მორწმუნეებს ეუბნება, რომ პეტრე მოვიდაო და ისინი ეუბნებიან, არა ეს პეტრე არ იქნება, პეტრეს ანგელოზი იქნებაო. აი ნახეთ როგორი დამოკიდებულება იმდროინდელ ქრისტიანებში, ანუ პირველი საუკუნის ქრისტიანებში როგორი დამოკიდებულებაა, რომ პეტრეს ანგელოზი მათ ღრმად წამთ, რომ ყოველ მორწმუნეს და მათ შორის ბუნებრივია პეტრესაც ანგელოზი ყავს თავისი. და მათ იციან, რომ პეტრე საპყრობილეშია, როგორ გამოვიდოდა ახლა პეტრე საპყრობილედან, ეროდი როგორ გამოუშვებდა და ამიტომ მათ ჩათვალეს, რომ ეს პეტრეს ანგელოზია, სინამდვილეში პეტრე არ არის. ნუ მე რა თქმა უნდა ის ზეიმი მოხდა, მათი შეხვედრა მოხდა და ძალიან გაუხარდა და გამკვირვებაში ჩავარდნენ, როგორ გათავისუფლდა საპყრობილედან და პეტრემ მოუყვა ეს ყველაფერი და აი ესეთი სიხარული დამთავრდა, მაგრამ აი ზოგადად აქცენტი უნდა გავაკეთოთ იმაზე, თუ რა დამოკიდებულება ჰქონდათ პირველ ქრისტიანებს. ასევე პავლე მოციქული გვეუბნება ებრაელთა მიმართ ეპისტოლეში, რომ ანგელოზთა შესახებ გვეუბნება, ანუ არა ყოველივე არიან მოხარკე სულები, ანუ ანგელოზებზია საუბარი, მოხარკე ანუ მოვალე ღვთისაგან ღვთის ვალდებულებებს ასრულებენ და მოხარკე ამაში იგულისხმება, რომ ღვთის კურთხევებს აღასრულებენ. განა ყოველი სულები არ არიანო მოხარკეო. სახურად მოვლინებულნი მათთვის, რომელთა იგი დამკვიდრებად არ ცხოვრებად. ანუ
ეს ანგელოზებიო იმისთვის არიან მოვლენებული, რომ რომლებიც ცხოვრებათ უნდა დამკვიდრონ, ანუ ქრისტიანი ადამიანები, რომლებიც მორწმუნეები არიანო, ამ ადამიანების მფარველობად არიან დადგენილი ანგელოზი. ამას ადასტურებს პავლე მოციქული და სწორედ აი ამ ებრაელთა მიმართ ეპისტოლეს გამო, საქმე წმინდათა მოციქულთა და სხვადასხვა რომელიც ჩამოთვალე, აი ამის საფუძველზე მამები, დიდი მამები მიიჩნევენ, რომ დიახაც ნათლობის დროს უდგინდება მფარველი ანგელოზი მორწმუნე ადამიანს, ხოლო ყველა დანარჩენს არ ყავს მფარველი ანგელოზი, მაგრამ ეს ნაწილი მამების მათი კერძო აზრია. ჩვენი მოცემულობა როგორ არის? ჩვენ უნდა მივიღოთ ჩვენთვის ორივე მისაღებია, ორივე მოცემულობა, ჩვენ ამას ვერ უარყოფთ, რომ ანგელოზები, რა თქმა უნდა, ადამიანებს ფარველობენ და ჩვენ არაერთი მაგალითი გვაქვს ამის ფაქტები, ზოგი აღსარებაში მოგვისმენია და ზოგი კერძო საუბრებში მოგვისმენია ხოლმე, რომ უამრავი მაგალითია, რომ ფარველობენ ანგელოზები ადამიანებს და ჩვენთვის ეს ძალიან სასიხარულოა, რა თქმა უნდა. თქვენც და ჩემ თავსავზე ჩვენს მაყურებელსაც უსურვებ ანგელოზთან ფარველობას და კიდევ ერთხელ გილოცავთ მთავარ ანგელოზთა ხსენების დღეს. შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ჯვართამაღლების სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი თეოდორე ფარნაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ამ დღესასწაულის შესახებ საუბრობდით, რომელსაც დღეს აღნიშნავს მსოფლიო მართლმადიდებელი ეკლესია. ახლა 9 საათიანი ლოცვის დრო არის სულოვნების ეთერში და მომდევნო სტუმრით დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისა და დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აქ თნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს,
სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი, მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი, მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, გრძელდება ჩვენი გადაცემა ძალიან საინტერესო თემით, თუმცა ვიდრე სტუმარს წარმოგიდგენდეთ, უნდა შეგახსენოთ, რომ როგორც ყოველთვის და იცის ჩვენმა ტელემაყურებელმა, რომ ყოველ ხუთშაბათს საღამოს 8 საათზე გადის გადაცემა პასუხობს მოძღვარი. ახლა გადაცემის წამყვანი მამა გურამ გალობლიშვილი შემოგვერთდება მეზობლის სტუდიიდან და თავად გვეტყვის თუ რა თემებზე შეაჩერებს ის დღეს საღამოს თქვენს ყურადღებას. დილამშვიდობისა მამა გურამ. მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათს 21 ნოემბერს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში საღამოს 8:30-ზე გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი, რომლის სტუმარიც იქნება დიდი ჩაილურის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი თეიმურაზ ქორიძე. ჩვენს ვერქოს მაყურებლებს შეუძლიათ პირდაპირ ეთერის განმავლობაში მოგწეროთ Facebook-ზე მათთვის სასურველი და საინტერესო კითხვები და ასევე დაგვირეკონ ნომერზე 230 15 15. დიდი მადლობა მამა გურამ, საინტერესო ეთერს გისურვებთ და როგორც დავუპირდით ჩვენს ტელემაყურებელს, უნდა წარმოგიდგინოთ ძალიან საინტერესო სტუმარი, საინტერესო თემით. შემოგვერთდა ქალბატონი ნინო აბაშიძე, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, საქართველოს სტომატოლოგთა პროფესიული ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი, ქართულ-გერმანული იმპლანტაციის ცენტრის HBI Dent იმპლანტის კლინიკური დირექტორი, პერიო და პერი იმპლანტ სტუდიოს ლექტორი. დილამშვიდობისა ქალბატონი ნინო. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა რომ გავონახეთ ჩვენთვის დრო და მოგბრძანდით სტუდიაში სასაუბროთ. ჩვენ პირისღრუს ლორწოვანი დაავადებების შესახებ უნდა ვისაუბროთ. სტომატიტის შესახებ, როგორც უფრო ცნობილია ხოლმე ხალხში. რას ნიშნავს სტომატიტი? რა დაავადებაა? პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენს მაყურებელს ულოცავ ამაღლების დღესასწაულს და სტომატიტი. სტომატიტი ყველას გონია რომ ერთი დაავადებაა. სტომატიტი ეს არის პირისღრუს ლორწოვანი გარსის დაავადებები, რომელიც მოიცავს 555-ზე მეტ დაავადებას.
ამიტომ სტომატიტი, ასე პაციენტები ზოგჯერ დაგირეკებენ, მე მაქვს სტომატიტი, გააჩნია რომელია. სტომატიტი შეიძლება იყოს ტრამვული წარმოშობის, შეიძლება იყოს ინფექციური, მათ შორის იყოს სოკოვანი, ვირუსული, ბაქტერიული გენეზის, შეიძლება იყოს ალერგიული ბუნების, შეიძლება იყოს დერმატოზების, კანის დაავადებების გამოვლინება პირის ზღვის ლორწოვან გარსზე, კუჭ-ნაწლავის ტრაქტის პათოლოგიები, ენდოკრინული სისტემის დაავადებები, ნერვული სისტემის დაავადებები, ცალკე ჯგუფია, ზოგადი ინტოქსიკაციების გამოვლინება, ცალკე ჯგუფია ჰეილიტები, ანუ ტუჩის დაავადებები, ენის დაავადებები, მასში შედის ბევრი სინდრომი და სიმპტომი და ამიტომ საუბარია 555-ზე მეტ დაავადებაზე. თავისთავად ჩვენ 555-ზე ვერ ვისაუბრებთ, საინტერესოა რომლებია ყველაზე უფრო ხშირი დაავადებები, ყველაზე უფრო მეტად გავრცელებული. ხო, ყველაზე მეტად გავრცელებული სტომატიტი ეს არის ვირუსული გენეზის დაზიანება, რომელიც საერთო სტომატიტების დაახლოებით 38-32% შეადგენს. და მათ შორის კიდევ ყველაზე უფრო გავრცელებული ეს არის მარტივი ჰერპეს სიმპლექს ვირუსით გამოწვეული მწვავე და ქრონიკული მორეციდივე ჰერპესული სტომატიტი. თან აი ამ სეზონზე ეს დაავადება მეტად უფრო აქტუალურია. დაავადების გამომწვევი არის მარტივი ჰერპეს სიმპლექს ვირუსი, მწვავე ფორმა მისი ძირითადად გვხვდება ბავშვებში 6-დან 12 წლამდე. აირწვეთოვანი გზით არის ეს დაავადება გადამდები და იმიტომ აი ბაღში რამოდენიმე ბავშვს ერთად ჭირს, სკოლაში ერთდროულად ჭირს. პირველად ინფიცირება ხდება აირწვეთოვანი გზით და პირის ღრუ არის შემავალი ჭიშკარი ამ ინფექციისთვის. ბავშვებს აქვთ მაღალი ტემპერატურა, აპათია, ადინამია, შრომის უნარის დაქვეითება და პირის ღრუში თავიდან ჩნდება ბუშტუკი, რომელიც მერე სკდება და ვითარდება მწკივნეული ეროზიები. ბავშვები ვერ ჭამენ, ამის გამო მათი მდგომარეობა უფრო მძიმდება. და ნუ ამ დაავადებას უფრო რთულად მიდის. შემდეგ ეს ვირუსი როდესაც უკვე მოერევა ბავშვი დაავადება ჩაცხრება მკურნალობას დავამთავრებთ, ლატენტურ მიძინებულ მდგომარეობაში ცხოვრობს ადამიანის ორგანიზმში და მისთვის ხელსაყრელი პირობებით. ეს არის გადაცემა, სტრესი, მზისხივებით ინსოლაცია, აი ძალიან რო გაირუჯებიან ხოლმე. ეს არის აი გუდაური სეზონი, როდესაც არის ზამთარში სრიალებენ, აქაც მზისხივებით ინსოლაცია. ნუ დიდი რაოდენობით ალკოჰოლის გამოყენება, ამ დროს ვირუსი აქტიურდება და ხალხში რო იციან ხოლმე თქმას თაგვი, ნათაგვარი, ტუჩზე, ამას თაგვთან არანაირი კავშირი თაგვთან რა თქმა უნდა არა აქვს, ეს არის ლაბიალური ჰერპესი. საყვარელი ადგილი ამ ვირუსის დაზიანების არის ტუჩი, ტუჩის მიმდებარე კანი და ცხვირის ფრთა და ალბათ ბევრს გინახავთ, ბევრს აწუხებს ეს დაავადება, ჩნდება ჯერ იქაც ბუშტუკი, მერე სკდება, იფარება ქერქით და ქერქს თუ არ წიწკნის ადამიანი, აი მექანიკურად არ იშორებს, ყვალს ჰერპესული დაზიანება, ესეთ შრამს, ნაწიბურს არ ტოვებს. ქალბატონი, აი მე მაგალითად ხშირად გამიგია ადამიანებისგან, რომლებიც მუდმივად ამას ებრძვიან და ხშირად აქვთ ხოლმე ჰერპესი, ტუჩის მიდამოში იქნება თუ ცხვრის მიდამოში, რომ აი რა ბედნიერი ხარ, რომ არ გაქვს, იმიტომ რომ მე მაგალითად მთელი ბავშვობა მაქვს და სულ მაქვს. ანუ ესეა, რომ თუ ადამიანს ერთხელ მაინც გაუჩნდა მსგავსი დაავადება, მიძინებულ მდგომარეობაში მუდმივად აქვს მას ეს ორგანიზმში? ამის განკურნება არ ხდება? ზუსტად ამ ვირუსია ნათქვამი, თუ ინფიცირებული ხარ ჰერპეს სიმპლექს ვირუსით, ინფიცირებული ხარ მთელი ცხოვრება. უბრალოდ იმუნიტეტი უნდა ავიმაღლოთ, რომ აი ეს ხელშემწყობი ფაქტორები არ შეხვდეს და არ მოხდეს ამ მიძინებული ვირუსის გააქტიურება და ამ დაავადების აი ესე გამოვლინება. აი თქვენ სეზონი ახსენეთ, არსებობს სეზონები, როცა უფრო მეტად აქტიურია ეს დაავადება? რა თქმა უნდა. და ის საკვებთან მიმართებაშიც უნდა გითხოთ, აი რამდენად ხელშემწყობია ხოლმე საკვები? მადლობა ამ კითხვისთვის. ეს დაავადება სეზონთან ასოცირებულია, იმიტომ რომ ეს გადაცემა ვირუსი გავრცელებულია უფრო აი ამ პერიოდში და ასევე სეზონთან არის ასოცირებული ასევე მეორე ძალიან გავრცელებული დაავადება, ეს არის ქრონიკული მორეციდივე აფთოზური სტომატიტი. აი სახელი გვეუბნება, რომ ეს დაავადება არის ქრონიკული მორეციდივე, ანუ პერიოდულობით ჩნდება. აფთოზური სტომატიტი, აფთა არის ის დაზიანება, რომელიც პირის ღრუში ჩნდება. ზოგჯერ ზოგიერთი პაციენტი ისე კარგად აგიღწევს, რომ თეთრია შუაში და გარედან ისეთი ლამაზი ყაეთანი აქვს გეუბნება. ეს არის ინფექციური ბუნების დაავადება, ბოლომდე მისი ეტიოლოგია არ არის ინფექციურ ალერგიული ბუნების დაავადება, მისი
ეტიოლოგია ბოლომდე არ არის ცნობილი, მაგრამ აი ასოცირდება საკვებთან. ემართებათ ადამიანებს, რომლებიც არიან ალერგიულები, აი ხშირია ციტრუსებით მისი გამოწვევა, აი ხა მოდის ახალი წლები და ჩვენი ნიგვზიანი საკვები, ჩურჩხელა, გოზინაყი, ჩვენი ესე ტრადიციული საკვებიდან ახალ წელს გააქტიურდება ხოლმე ეს დაავადება, იმიტომ რომ აი ნიგოზი, თხილი, თქვათ ციტრუსი, ყოლია პაციენტები მაიონეზე ქონია, ვიღაცას ყავაზე ქონია, ამ დროს პაციენტი უნდა მიხვდეს რაზე ემართება ეს დაავადება. რა თქმა უნდა სტომატოლოგს უნდა მიმართოს და მკურნალობის კურსი ჩაიტაროს. აი მივედით ჩვენ ახლა მთავარ კითხვამდე, რამდენად მნიშვნელოვანია რომ ეს ჰერპესი და სტომატიტი იმდენად გავრცელებულია, რომ რატომღაც არასერიოზულად აღიქვამენ ხოლმე და აი ხცოდიანი წყალი იქნება თუ მარილიანი წყალი თუ არ ვიცი როგორ მკურნალობენ ხოლმე სახლის პირობებში, რატომღაც სტომატოლოგის გვერდის ავლით უნდათ ხოლმე ამ დაავადების მოკლა. ანუ როდის უნდა ჩაერთოს სტომატოლოგი ამ პროცესში? რამდენად მნიშვნელოვანია ზოგადად რომ კვალიფიციურმა ექიმმა თავის თავზე აიღოს ამ მკურნალობის გზები? რატომღაც ყველას მეზობელმა იცის რომ შაბით უნდა უმკურნალოს სტომატის. კატეგორიულად არ შეიძლება და კიდე კასტელანი საერთოდ პირეზღურში არ იხმარება, დავიწყოთ აქედან და შაბით არ შეიძლება დაზიანების მორფოლოგიური ელემენტის დაწვა. ამით პაციენტები ვარის მდგომარეობაში გდებენ თავს, იმიტომ რომ წვავენ ამ დაზიანების მორფოლოგიურ ელემენტს და მერე დამწრობას ვებძით, უბრალოდ ქიმიურ დამწრობას. აუცილებლად საწყის ეტაპზევე უნდა მიმართოთ ექიმს, იმიტომ რომ ეხლა შეიძლება ვინმე ფიქრობს, რომ ვისაც ქრონიკული მორეციდივი აფთოზური სტომატიტი ჭირს, რომც არ ვიმკურნალო 7 დღეში ლაგდება. მართალია, რომც არ იმკურნალო 7, მისი მსუბუქი შედარებით ფორმა და ფორმებს შორის კიდე იქ სხვაობა, შეიძლება თავისით ალაგდეს, მაგრამ აუცილებლად საწყისივე ეტაპზე უნდა მიმართოთ, იმიტომ რომ როგორც უკვე ვთქვი, სტომატიტი ძალიან სხვადასხვა ფაქტორებით განპირობებული დაავადება, მიზეზი უნდა ვიცოდეთ, რომ იმ მიზეზს ვებრძოლოთ, ეს ალერგიულ აგენტს უნდა ვებრძოლოთ, ინფექციას უნდა ვებრძოლოთ, სოკოს, ვირუს, ბაქტერიას თუ რას, მატრავირებელი ფაქტორი მოხსნათ, ამას მხოლოდ და მხოლოდ თქვენი სტომატოლოგი განსაზღვრავს. არა შედეგს, არამედ გამომწვევ მიზეზს. გამომწვევ მიზეზს და შედეგსაც დააჩქარებს და მკურნალობის სწორ დღეს განსაზღვრავს სტომატოლოგი თუ ის იქნება კვალიფიცირებული და წარმოდგენა ექნება ზუსტად დაავადებაზე. ხა თქვენ ახსენეთ რომ არსებობს 500-ზე მეტი დაავადება და თუ ყავს ზოგადად ჩვენ ესეთი კვალიფიციური სტომატოლოგები, ანუ თუ ხდება ამ სტომატოლოგების გადამზადება თქვენს ცენტრზეც მინდა კითხოთ, ანუ თქვენ ამაში აქტიურად ხართ ჩართული, რომ მუდმივად კვალიფიციური კადრები ყავდეს ჩვენ საზოგადოებას. აი, მოგვიყევით რა ხდება თქვენს ცენტრში, როგორ ასწავლით სტომატოლოგებს აი თანამედროვე ხერხებით აი ამ პრობლემებთან ბრძოლას? მე წარმოვადგენ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პაროდონტისა და პირისყრის ლორწოვანი გარსის დაავადებათა დეპარტამენტს. ამ დეპარტამენტმა ყველაფერი გააკეთა, რომ ქართულ სტომატოლოგებს ესწავლათ პირისყრის ლორწოვანი გარსის დაავადებები. ჩვენ დავწერეთ ქართულ ენაზე წიგნი, სადაც 95% ჩვენი კლინიკური შემთხვევებია. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები მეხუთე კურსზე, დამამთავრებელ კურსზე გადიან პირისყრის ლორწოვანი გარსის დაავადებებს, შემდგომ თერაპიული სტომატოლოგიის რეზიდენტურაში ამ დაავადებების მხრივ ცოდნის გაღრმავება ხდება და უფრო მეტ დაავადებას ისწავლიან და როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩემი ხელმძღვანელობით გაიხსნა პერიოდა პერიიმპლანტ სტუდიო, სადაც ტარდება ჩემი საავტორო პროგრამა პაროდონტოლოგიაში და იგი მოიცავს 2 მოკლევადიან ტრენინგს. ეს ტრეინინგი საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიათა დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური სამინისტროს სპეციალური საბჭოს მიერ აკრედიტებულია უწყვეტი სამედიცინო განათლების პირველი ტიპის UPG ქულით. 30 UPG ქულით. თითოეული მათგანი მოიცავს 10 სასწავლო დღეს, კვირაში 2 დღე ხდება და აქ ვასწავლით მსმენელებს უკვე ლიცენზირებულ ექიმ სტომატოლოგებს თანამედროვე კლასიფიკაციას პაროდონტისა და პერიიმპლანტის დაავადებების მდგომარეობების, რომელიც ევროპერიოდ 9-ზე 2018-ში იქნა მიღებული. სწორედ ეს კლასიფიკაცია მოიცავს თითქმის მთელ სპექტრს პირისყრის ლორწოვანი გარსის დაავადებების, როგორც ინფექციური გამოვლინებებს, ასევე სინდრომებს, სიმპტომებს, იმიტომ რომ ლორწოვანი გარსის დაავადებების დროს ღრძლების დაზიანებაც ხდება. და აი ამ მხრივ ექიმები უფრო ღრძლების დაზიანებას მერე კბილების დაზიანება მოყვება და საშინელი მდგომარეობა გადაბმული კი ბატონო. და ამ მხრივ ექიმები კვალიფიციურ ცოდნას იღმაღლებენ და საბედნიეროდ საქართველოში
პირის ღრუს ლორწოვანი გარსის დაავადებების მკურნალობა შეუძლიათ ლიცენზირებულ ექიმ-თერაპევტ სტომატოლოგებს და ასეთი კარგი კადრი ნამდვილად გვყავს. აი, რამდენად ინფორმირებულები არიან დღევანდელი სტომატოლოგები ამ ცენტრის შესახებ და როგორია მათი დაინტერესება, ანუ სურთ რომ მუდმივად კვალიფიკაცია აიმაღლონ? ნუ ამ ეტაპზე უფლებამა გავატარო 20 სტუდენტი, 20 მსმენელი და 20 მსმენელი ჯგუფი შეივსო. მომავალი ჯგუფით შევსებული მყავს უკვე და ალბათ დაინტერესება კარგია. შვენიერია და ჩვენ ისე უნდა დაუბრუნდეთ სტომატიტებს. აი, მაინც მივცეთ რჩევები ადამიანებს, რომლებიც აი, მაინც ჯიუტად ფიქრობენ, რომ სახლის პირობებში უნდა ებრძოლონ ამ დაავადებას. მე შემიძლია ერთადერთი ძირითადად ბავშვებზე მინდა გკითხოთ, იმიტომ რომ ისინი უფრო იტანჯებიან ხოლმე. ბავშვს სახლის პირობებში არ უნდა მიხედოთ. ბავშვი აუცილებლად უნდა წაიყვანოთ ექიმ სტომატოლოგთან, იმიტომ რომ თქვენ დაამძიმებთ ამ ბავშვის მდგომარეობას. შემდეგ ბავშვები უფრო ჭირვებულები არიან, საკვებს არიღებენ, ეს კიდევ უფრო გვიმძიმებს მდგომარეობას და ხშირად ესეთი მძიმე ფორმის მწვავე ჰერპესული სტომატიტის დროს ბავშვი სტაციონარში ხვდება და ერთდროულად პედიატრებთან ერთად ვატარებთ მკურნალობის კურსს. მე შემიძლია ერთი რჩევა ისეთი ხალხური ძველი რომაელების მიერ არის მოწოდებული, როდესაც პაციენტს აქვს ქრონიკული მორეციდივე ჰერპესული სტომატიტი, ყველა მათგანმა წინასწარ იცის, რომ აი იმ ადგილას ხვალ დაზიანების ელემენტი გაჩნდება, იმიტომ რომ წინასწარ ეწვით, ეკავებათ, ჩხვლეტას გრძნობენ, სანამ გამოვა რამე დაზიანების ელემენტი, შეგიძლიათ აიღოთ ვერცხლის კოვზი, ჩადოთ ცხელ წყალში. ეს კოვზი შემდეგ უნდა დაიდოთ ხელზე, ოღონდ ის იმ ტემპერატურის უნდა მოვათავსოთ ტუჩზე, რომ არ დაგწვას უბრალოდ ტუჩი, აი ხელი რო იტანს ტემპერატურას, ასეთი მოვათავსოთ ტუჩზე. ოღონდ არც ერთ შემთხვევაში არანაირი დაზიანების ელემენტი ჯერ არ უნდა მქონდეს. მხოლოდ და მხოლოდ ეს არის პროდრომული პერიოდი. მხოლოდ და მხოლოდ ვგრძნობ ჩხვლეტას, ქავილს, ტკივილს. აი თუ რამოდენიმეჯერ ასე გაიმეორებთ, იმ დაზიანების იმ უბანში აღარ გაგიჩნდებათ ასეთი ესეთი მარტივია. ეხლა ერთი ვერცხლის კოვზი ბებიებიდან დატოვებული ალბათ ყველა ოჯახშია. ეს ოღონდ კიდევ კატეგორიულად ვაცხადებ, მანამ სანამ რამე გაგიჩნდებათ ვიზუალურად. ასეთ შემთხვევაში რო გააკეთოთ, დაიწვავთ და კიდე დამწრობას დაიმატებთ. ქალბატონინო, აი პრევენციაზე მინდა გკითხოთ, ალბათ შეუძლებელია ამის პრევენცია ჩავატაროთ, რაღაც დროს არ გაგვიჩნდეს, მაგრამ გარდა ჰიგიენისა, აი რა შეიძლება კიდევ გავაკეთოთ? თქვენ ახსენეთ იმუნიტეტიც. ხო, იმუნიტეტი უნდა ავიმაღლოთ, ჯანმრთელი ცხოვრების წესი. ჩვენ ახლა საქართველოში ღვთისწყალობით ხილი გვაქვს და არ გვჭირდება, არ არის ისეთი პერიოდი, რომ სეზონზე, რომელიმე სეზონზე ხილი არ იყოს. შეიძლება მივიღოთ ხილი, ბავშვებს მივცეთ ხილი კარგი რაოდენობით, ცოტა იმუნიტეტი ავამაღლოთ და მააპროვოცირებელი ფაქტორები რაც არის ამ დაავადების, ზედმეტად რუჩნუ მიიღებთ ეს მზეზენუ დაწვებით საათობით, სადღაც დღის პირველ ნახევარში დილას ადრე და საღამოს. და ეს არის თავიდან მაპროვოცირებელი ფაქტორები და ავწიოთ იმუნიტეტი. ეს ძალიან საინტერესო და ვრცელი თემა და იმედი მაქვს, რომ თქვენ კიდე მობრძანდებით ჩვენთან სტუდიაში და სხვა დანარჩენ სტომატიტებზეც ვისაუბრებთ. ახლა სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, ჩვენს ტელემაყურებელს უნდა შევახსენო, რომ ჩვენი სტუმარი გახდათ მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, საქართველოს სტომატოლოგთა პროფესიული ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი, ქართულ-გერმანული იმპლანტაციის ცენტრის HBI Dent იმპლანტის კლინიკური დირექტორი, პერიო და პერი იმპლანტ სტუდიოს ლექტორი ქალბატონი ნინო აბაშიძე. ახლა ჩვენს ეთერში მცირე ვიდეო რგოლის დროა და მომდევნო სტუმრით აგიფუტებით დაგველოდებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ჩვენ გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ და კიდევ ერთხელ უნდა გავიმეოროთ, რომ 18-დან 24 ნოემბრის ჩათვლით ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის მსოფლიო კვირეული იმართება. თემაზე უფრო ცვლად ჩვენი სტუმარი ისაუბრებს მედიცინის დოქტორი დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მთავარი სპეციალისტი ბატონი დავით წერეთელი. დილამშვიდობისა ბატონ დავით. დილამშვიდობისა, მადლობთ თქვენ სტუდიაში მოწვევისათვის. პირველ რიგში მინდა მივესალმოთ თქვენს მაყურებელს და თქვენს მაყურებელს და მთელ საქართველოს მიულოცო მთავარანგელოზთა ხსენების დღე. მადლობთ, თქვენც გილოცავთ. ბატონ დავით, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ამ კვირეულის შესახებ. მოდით თავიდან დავიწყოთ. რას ისახავს მიზნად ამ კვირეულის ჩატარება და როგორია თქვენ წლევანდელი სლოგანი? მახსოვს შარშან იყო დრო არ ითმეს. მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ისე როგორც მთელ მსოფლიოში უკვე 5 წელია აღინიშნება ანტიბიოტიკების კვირეული, რომელიც მანამდე ევროპაში აღინიშნებოდა და მხოლოდ იყო ანტიბიოტიკების დღე. ამ საკითხის აქტუალობიდან გამომდინარე, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მთელი კვირა დაეთმო მოსახლეობის გათვითცნობიერებულობის, ინფორმირებულობისათვის ანტიბიოტიკების შესახებ. ანუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სამედიცინო პერსონალის გარდა ამ კვირეულში მოსახლეობაც იყოს ჩართული და ინფორმირებული, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ საერთოდ არ ერევიან ექიმები, თვითონ საზოგადოების გარკვეული ნაწილი ჩადის აფთიაქში, ყიდულობს ანტიბიოტიკს და სვამს. მე მინდა გითხრათ, რომ ანტიბიოტიკები ეს არის კაცობრიობის უდიდესი სიმდიდრე, რომელმაც ვაქცინაციასთან ერთად დედამიწის მოსახლეობის სიცოცხლის ხანგრძლივობა გაახანგრძლივა დაახლოებით 20 წლით. მაგრამ სამწუხაროდ სამედიცინო პერსონალის მიერ, მოსახლეობის მიერ მთელ მსოფლიოში ანტიბიოტიკების არამიზნობრივმა და არარაციონალურმა გამოყენებამ განაპირობა ანტიბიოტიკებისადმი მდგრადობა, ეგრეთ წოდებული რეზისტენტობა. ვარაუდობენ, რომ 2050 წლისათვის ინფექციური დაავადებებიდან სიკვდილობის გამოწვევ მიზეზთა შორის პირველი იქნება ანტიმიკრობული რეზისტენტობა და მხოლოდ ანტიმიკრობული რეზისტენტობის გარდა გარდაიცვლება დედამიწის მოსახლეობის დაახლოებით 10 მილიონი მოსახლე და დღესდღეობით ყოველწლიურად იღუპება ანტიმიკრობული რეზისტენტობის გამო 700,000 ადამიანი. ეს ძალიან სამწუხაროა. ეს საგანგაშო სტატისტიკა. პირველ რიგში მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში, ისე როგორც მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში, მოსახლეობა თვით მკურნალობით იღებს ანტიბიოტიკებს და პირველ რიგში ეს ანტიბიოტიკების მიღება ხდება არამიზნობრივად და მერე არარაციონალურად. რატომ? შეიძლება თქვენ მიიღოთ ანტიბიოტიკი, მაგრამ თქვენ არ იცით რა დოზით უნდა მიიღოთ და რა ხანგრძლივობით. ან რომელი ჯგუფის? რომელი ანტიბიოტიკი და ეს არის ძალიან სამწუხარო და სწორედ ამან განაპირობა, რომ დღეს ესეთი მძიმე ვითარება მსოფლიოში და მთელი მსოფლიო დღეს დგას უსკრულის პირას, იმის იქით უკვე გზა არ არის, რადგანაც თუ ჩვენ ანტიბიოტიკებს ამოვაწურინეთ თავის შესაძლებლობა, ნებისმიერი ბაქტერიული ინფექცია იქნება განუკურნებელი. ანუ ჩვენ შეიძლება დავბრუნდეთ ანტიბიოტიკების გამოჩენამდე ეპოქაში, როდესაც ნებისმიერი ჭრილობა იქნებოდა თუ ვირუსი ადამიანს კლავდა, შესაძლებელია ესე იგი, რომ ჩვენ ამ ეპოქაში დავბრუნდეთ ესე უაზროთ ანტიბიოტიკების დალევით და რეზისტენტობის გამომუშავებით? ეს არის დიდად შესაძლებელი და სწორედ იმიტომ შემოკრა განგაში არა მარტო მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ, არამედ მთელმა მსოფლიომ, ევროკავშირმა, ამერიკის შეერთებულ ეს წყდება სამთავრობო დონეზე, რომ თუ არ იქნა დღეს მიღებული ქმედითი ღონისძიებები, ხვალ იქნება გვიან. რაც შეეხება როგორ უნდა წარიმართოს წლევანდელი კომპანია, პირველ რიგში მისი დევიზი ისე როგორც ყოველწლიურად არის, რომ მოუფრთხილდეთ ანტიბიოტიკების მიღებას და მივიღოთ ისინი ფრთხილად, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი სლოგანი უკვე რაც რამდენიმე წელია უკვე მთელ მსოფლიო ამას მიმართავს, ეს არის ანტიბიოტიკებთან მიმართებაში ერთიანი ჯანმრთელობის პრინციპების გამოყენება. დღეს ანტიბიოტიკების და ანტიმიკრობული რეზისტენტობა ეს არ არის მხოლოდ მედიცინის პრობლემა. აქ არის ერთობლივი მიდგომა როგორც ვეტერინარიის, ისე გარემოს დაცვის, ისე
მედიცინის სამწუხაროდ ვეტერინარიაში დღეს ხშირად არარაციონალურად და არამიზნობრივად ხდება ანტიბიოტიკების გამოყენება, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი არა მარტო თვითონ და თავის ახლობლებს აძლევს ანტიბიოტიკებს არამიზნობრივად, ასევე თავის შინაური ცხოველების კურნალობის დროსაც ანტიბიოტიკებს ყიდულობენ ისინი აფთიაქში და თვითონ უნიშნავენ თვითნებურად ვეტერინარის გარეშე ანტიბიოტიკოთერაპიას თავის შინაურ ცხოველებს და დღეს ძალიან ხშირია მსოფლიოში შემთხვევები, როდესაც ხდება ანტიმიკრობული რეზისტენტობის ტრანსმისია ცხოველებიდან ადამიანებში და პირიქით ადამიანებიდან ცხოველებში და ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანამ გადაწყვეტილებაც არის მიღებული, რომ ბევრ კლინიკაში, როდესაც პაციენტი მოხვდება, რომელსაც კავშირი აქვს ცხოველებთან, არიან მეღორეების ფერმერები, ისინი 48 საათი განცალკევებით უნდა პალატაში იწვნენ კლინიკაში სხვა პაციენტებისგან განცალკევებით, რადგან მათ არ გადასდონ ის შესაძლო ინფექცია, რომელიც მათ ცხოველებთან კონტაქტი შეიძლება ჰქონდეს სხვა კლინიკაში მწოლიარე პაციენტებს. საინტერესო, ანუ გუშინ მეც ამოვიკითხე, რომ ინფექციური დაავადებების 60 ადამიანთა დაავადებების 60% მოდის არის თურმე ცხოველური წარმოშობის. აქედან გამომდინარე, ის კითხვა, რომ რა კავშირშია ცხოველთა სამყაროთაო და ადამიანთა სამყაროსთან, უკვე ამ კითხვის პასუხი ეცემა, იგი გადაჯაჭვულები ვართ ერთმანეთზე. მინდა გითხრათ, რომ ამ მიმართულებით დაავადებების კონტროლის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მიერ გადაიდგა მნიშვნელოვანი ნაბიჯები. ჩვენ ცენტრის შერკმილია ცალკე სამმართველო, რომელსაც ქვია ერთიანი ჯანმრთელობის სამმართველო და ეს არის ერთ-ერთი პირველი სამმართველო მთელ ევროპაში, რომელიც სწორედ აღნიშნული მიმართულებით მუშაობს ზოონოზური ინფექციების, ანტიმიკრობული რეზისტენტობის და სხვა საკითხებისთან მიმართებაში და აი სწორედ ამას მიესალმება დღეს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია და სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები. არაჩვეულებრივია. ბატონ დავით, ისევ კვირეულს რო დაუბრუნდეთ, კვირეული მიმართულია იქით, რომ გაიზარდოს ცნობიერება ანტიბიოტიკების, როგორც ფასეული რესურსის შენარჩუნების შესახებ, თუმცა ისევ უნდა დაუბრუნდე ამ პრობლემას, რომ ექიმები მაინც ნიშნავენ ძალიან ხშირად. რატომ არ ხდება, ან როგორ უნდა მოხდეს აი ამ სფეროს გაკონტროლება, იმიტომ რომ პაციენტი, როდესაც მიდის ექიმთან და ექიმი კვალიფიციური ექიმი ეუბნება, რომ იცი რა, შენ უნდა დალიო ანტიბიოტიკი, აღარ ფიქრობ იმაზე, რომ ეს არის ფასეული რესურსი, რომლის შედეგადაც დაუშვათ რაღაცა და რაღაცა. პირველ რიგში ალბათ უნდა მოხდეს ამ ექიმების, არ ვიცი, გადამზადება ქვია ამას თუ ცნობიერების ამაღლება. აი როგორ უნდა მოხდეს ამ სფეროს გაკონტროლება? ან რატომ არ ხდება რა ის პირდაპირ დავსვათ? პროქსი კონტროლი ცოტა ცუდი სიტყვაა ჩვენი მაგრამ ჩვენ ძალიან ქმედით ნაბიჯებს ვთქვათ სამედიცინო პერსონალის გასწავლისათვის. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ცენტრის თაოსნობით და ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრების მხარდაჭერით გადაითარგმნა ქართულად და გამოიცა სემფორდის ანტიმიკრობული თერაპიის ორი გამოცემა 2015 წლის და 2018 წლის, რომლებიც ქართველ ექიმებს უფასოდ დაურიგდათ და მათ შეუძლიათ ამ სახელმძღვანელოთ იხელმძღვანელოთ, რომელიც ძალიან კაი სახელმძღვანელოა და ძალიან მისასალმებელი ეს ინიციატივა. ასევე ეს პირდაპირ ანტიბიოტიკებს არ ეხება, მაგრამ მასთან უშუალო კავშირშია ამერიკის შეერთებული შტატების დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრების დიდი მხარდაჭერით და მათი თაოსნობით შესაძლებელი იქნა ქართულ ენაზე გამოცემულიყო ახალი ინფექციების პრევენციის და კონტროლის გაიდლაინები, რომელიც ალბათ მალე დაიბეჭდება და გამოიცემა და ქართულ ექიმებს შესაძლებელი ექნებათ, რომ გაეცნო ამ სახელმძღვანელოს. გარდა ამისა, დაავადებათა კონტროლის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი მუდმივად ატარებს ტრეინინგებს ექიმებისათვის, რომელიც უპირველესად ეხება როგორც ანტიბიოტიკების მოხმარებას, ისე ანტიმიკრობულ რეზისტენტობას. ასევე მინდა აღვნიშნო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინფექციურ სნეულებათა კათედრა, თბილისის ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის ინფექციურ სნეულებათა დეპარტამენტი, რომლებიც ძალისხმევას არიშურებენ როგორც თავიანთი პერსონალის, ასევე სხვა სამატყოფოების ექიმ ინფექციონისტთა გადამზადებისათვის. და ბატონ დავით, აუცილებელი ალბათ აი გადამზადების თემას შევეხეთ. ჩვენ რამდენად ითვალისწინებს კვირეული სტუდენტებისთვის რაიმე საინფორმაციო კამპანიის ჩატარებას, მომავალი ექიმებისთვის? მე მინდა გითხრათ, რომ ეს ღონისძიება
ამ 5 წლის მანძილზე ტარდება არა მხოლოდ დაავადებათა კონტროლის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში თბილისში, აღნიშნული ღონისძიება ტარდებოდა და ტარდება საქართველოს სხვადასხვა რეგიონებში, ქუთაისში, ბათუმში და ასე შემდეგ და ასევე ტარდება საქართველოს უმაღლეს სასწავლებლებში, სადაც სტუდენტებს საშუალება აქვთ გაეცნონ ანტიმიკრობული რეზისტენტობისა და ანტიბიოტიკების გამოყენების სფეროში თანამედროვე მიღწევებს და ასევე ხვალ 3 საათზე დაავადებათა კონტროლის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნულ ცენტრში 15 საათზე არის შეხვედრა პრესკონფერენცია, რომლის დროსაც განხილული იქნება ანტიბიოტიკების მიზანმიმართული გამოყენების და ანტიმიკრობული რეზისტენტობის აქტუალური საკითხები. დიდი მადლობა ბატონ დავით. ანტიბიოტიკების მომავალი დამოკიდებულია ყველა ჩვენგანზე, როგორც აღმოჩნდა და გარდა ექიმებისა საზოგადოებასაც ალბათ უნდა კონდეს ეს ყველაფერი გათიცნობიერებული და უფრო მეტი სიფრთხილით უნდა მოეკიდოს ამ დიდებულ რესურსს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. შეგახსენებთ რომ მედიცინის დოქტორი დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის მთავარი სპეციალისტი ბატონი დავით წერეთელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და გალერეა იარჩი ხატმწერ დავით ხიდაშელის ნამუშევრების გამოფენა გაიხსნა. ვნახოთ ანა კეკელიძის სიუჟეტი. ეგვიპტიდან გამოსვლა, როგორც მახსოვს ბიბლიიდან, ძველი აღთქმიდან, მოსემ ზღვა გაყურად და თელმა მისმა ერმა გაიარა ზღვის ფსკერზე, ისე რომ ფეხიც არ დასვალებია მას. ანუ ეს იმხელა სასწაული იყო თავისთავად. ეს წინაპირობა იყო იმისა, როგორ მფარველობდა ხალი ღმერთი ებრაელებს. მხატვარ დავით ხიდაშელის ეს ნამუშევარი ეგვიპტიდან ებრაელთა გამოსვლის თემას ეძღვნება და ერთ-ერთია იმ ფერწერული ტილოებიდან, რომელიც ხელოვანმა რიგით მეორე პერსონალურ გამოფენაზე წარმოადგინა. საგამოფენო სივრცე მხატვრის როგორც საერო, ასევე სასულიერო შინაარსის 60-მდე ნახატს აერთიანებს. მასალა, რითაც მუშაობ, ეს არის ძირითადად ის პიგმენტები, რასაც ხმარობ სასულიერო მხატვრობაში. ანუ საერო მხატვრობის მასალები ეს არის ნარჩენი პროდუქტი სასულიერო მხატვრობისა. სახიფათო თამაშები ამ სახელწოდების ექსპოზიციაზე ავტორმა 2018-2019 წლებში შექმნილი სასულიერო მხატვრების ნიმუშები, თემატური კომპოზიციები, პორტრეტები და ნატურმორტები წარმოადგინა. სახიფათო თამაშები ქვია იმის გამო, რომ პრაქტიკულად ჩვენ ყველანი ბრმად ვეთამაშებით საკმაოდ რთულ და გამოუცნობელ ფენომენს, როგორც არის ცხოვრება, ასე ვთქვათ. არასდროს არ ვართ დარწმუნებული თუ რა შედეგები შეიძლება გამოიღოს ჩვენმა რაღაც ნაბიჯებმა და ხშირად აი ესე სუბუქად და შეთამაშებული ვართ ხოლმე რაღაც სიძნელებთან. ყველაზე საინტერესო შემოქმედებითი პროცესია, ხატწერა, მხატვრობა, ფერზე მუშაობა, ხეზე კვეთა და მოზაიკა მისთვის მუდმივად ახალი აღმოჩენებისა და სიახლის მომტანია. პერსონალური გამოფენა კი უკვე საკუთარი სულიერი და შემოქმედებითი პროცესის ერთგვარი დისტანცირებაა. როცა ნამუშევარს ასრულებ და ვთქვათ, მას გაასხვისებ, თითქოს კარგავ კავშირს ხშირად არც მახსოვს ხოლმე რაღაცები, რაც დამიხატავს და სხვებისთვის მიმიცია. იმდენად უცხო ხდება ხოლმე ნამუშევარი. ასე ხდება, როცა
ჩემს მოხატულ რომელიმე ტაძარში შევდივარ, ჩემ თავს ვერ ვაიგივებ იმ ხატვართან, რომელიც იქ მუშაობდა, აღარც მახსოვს ის პროცესები. ამას განყენებულად უყურებ და უყურებ საკმაოდ კრიტიკულადაც. არ მაქვს საკუთარ ნამუშევართან სენტიმენტები არანაირი. ხელოვანი იმ სპეციფიკაზეც გვესაუბრა, რომელიც ხატწერას, კანონიკას, ფერთა სიმბოლიკას და საერო მხატვრობას ერთმანეთისგან განასხვავებს. სასულიერო მხატვრობაში, როცა მუშაობ, შენ არ გაქვს უფლება გააკეთო ექსპერიმენტები. იქ არის მოცემულობა, რომელიც უნდა შეასრულო მეტნაკლებად გულდასმით. საერო მხატვრობაში ამისი ვალდებულებაც არ აქვს, რომ იყო ექსპერიმენტატორი, შეეხო სხვადასხვა თემებს, სხვადასხვა რაკურსით, სხვადასხვა მასალით. 1986 წელს თბილისის სასულიერო სამხატვრო აკადემიის დაზგური გრაფიკის ფაკულტეტის დასრულების შემდეგ მუშაობა საეკლესიო მხატვრობის მიმართულებით განაგრძო. მოხატული აქვს 20-მდე ტაძარი. მისი ნამუშევრები კი დაცულია თბილისის ხელოვნების მუზეუმში და კერძო კოლექციებში. დათო ხიდაშელი ძვირფასი ადამიანი, თავისი სამყაროთი, თავისი ინტელექტით და თავისი შრომით და ამ ყველაფერი, ამ სიურპრიზებით, რაც აქ დღეს ხდება. ეს როგორც კარგი, უზომოდ შეყვარებულ ადამიანს თავისი სატრბოს ყურება არ მოსწყინდება, ისევე არ მოსწყინდება დათოს ნამუშევარის ნახვა, იმიტომ რომ ისეთ სამყაროში, თითქოს გასული შუა საუკუნეებიდან, იქიდან მოყოლებულ სიყვარულს, იქაც გვაბრუნებს და თანამედროვე დღევანდელობით გვანახებს. დავით ხიდაშელის თითოეული ნამუშევარი აქ წარმოდგენილი არის დიდი შრომის შედეგი და შესანიშნავია თავისთავად. ეს გარდა იმისა, რომ თემები, რომელსაც ეხება ავტორი, არის ძალიან საინტერესო ასევე ავტორის ხედვა. თითოეული ბიბლიური თუ ანტიკური თემის ის არის გაშუქებული ავტორის მიერ დიდი იუმორით და უზარმაზარი გამოცდილებით. გალერეა იარტში დავით ხიდაშელის პერსონალური გამოფენა 28 ნოემბრამდე დარჩება. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო რჩევით და ძალიან საჭირო რჩევებს მოვისმენთ. ეხლა პრაქტიკოსი გეშტალტ თერაპევტის ლიკა წერეთლისაგან. დილომშვიდობისა ხალბატონ ლიკა, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა, ძალიან მოხარული ვარ თქვენთან სტუმრობით. მადლობთ. ჩვენ უნდა ვისაუბროთ მდგომარეობის შესახებ, როდესაც ადამიანი მიიჩნევს, რომ არის ჩიხში და გამოსავალი არ არსებობს და სამწუხაროდ ესეთი მდგომარეობის ადამიანები ძალიან ხშირად მიდიან ხოლმე სუიციდამდე, რადგან თვლიან, რომ всё, მე ხა უკვე ჩიხში ვარ და აქედან გამოსავალი არ არსებობს. სასულიერო პირები ძალიან ხშირად აღნიშნავენ, ჩვენთან საუბრისასაც ბევრჯერ უთქვამთ, რომ არ არსებობს რელიგიურად ჩიხური მდგომარეობა. საინტერესო ამ შემთხვევაში სასულიერო პირები და ფსიქოლოგები ერთ აზრზე თუ არიან, ანუ არსებობს რეალურად ეს ჩიხური მდგომარეობა თუ ეს ჩვენი წარმოსახვის ნაყოფია, რომ ვართ ჩიხში? რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან საინტერესო თემა და უკვე ნაწილობრივ რუსუდან თქვენ გაახმოვანეთ ეს რაც ხდება. იმიტომ რომ მართლაც ეს არის ადამიანის აღქმა, როგორც თქვენ ბრძანეთ, რომ ვარ მომწყდეული ჩიხში, ესე იგი ჩიხური მდგომარეობა სწორედ ამით ხასიათდება, რომ ვერ ვხედავ გამოსავალს აქედან. ეს არის სტრესი, ეს არის ყველაფერი, მაგრამ გაატკეცებული. იმითი რომ მე გამოსავალს ვერ ვხედავ და როგორ არის ადამიანი, როგორ გრძნობს თავს ამ დროს მომწყდეულად, თითქოს არის უზარმაზარ ლაბირინთში და ვერ ხედავს აქედან გამოსავალს. თუმცა სრულიად მართლებიან სასულიერო პირებიც და მართლები ვართ ჩვენც, როდესაც ვამბობთ, რომ არის გამოსავალი, იმიტომ რომ ნებისმიერი ლაბირინთიდან და ჩვენ ხო ვიცით, რომ
სულ მცირე ერთი გამოსავალი მაინც არსებობს. ერთი გზა მაინც არის, რომელსაც გაყავს ადამიანი ამ ლაბირინთიდან და მაგრამ საინტერესო რა არის, იცით? ეს კი ბატონო, ეს არის ადამიანის აღქმა, თუმცა ბუნებრივია, ფონზედაც არის ეს დამოკიდებული, იმიტომ რომ ფონი არის მძიმე, ბუნებრივია და ექმნება ადამიანს მართლაც ეს განცდა ჩიხურის სიტუაციის. მაგრამ მოდით ვნახოთ თვითონ ადამიანში რა პროცესები მიმდინარეობს ამ დროს, იმისთვის რომ უფრო კარგად გავერკვეთ, რა გავაკეთოთ, ხო? ესე იგი, რითი ხასიათდება ჩიხური მდგომარეობა თვითონ ადამიანის პოზიციიდან გამომდინარე. უპირველეს ყოვლისა, ადამიანი ამ დროს, ესე იგი, ადამიანისთვის დამახასიათებელია რაღაცა კონკრეტული სიტუაციის, რაც ამ დროს ხდება, მიუღებლობა. ვერ იღებს ის ამ სიტუაციას. პლუს ის კონცენტრირდება მაქსიმალურად ამ სიტუაციაზე. ეს არის მეორე ფაქტორი და მესამე ფაქტორი არის წინააღმდეგობა, რომელსაც ის უწევს ამ სიტუაციას. აი ეს სამი ფაქტორია და თუ ჩვენ ნახეთ, თუ წარმოვიდგინეთ ეს ხატოვნად, ჩვენ დავინახავთ ადამიანს სავარაუდოდ, რომელიც დგას თუნდაც რაღაცა დიდი კედლის აგურის, ვთქვათ, ან ქვის კედლის წინ და ხან მუშტს ურტყავს ამ აგურის კედელს, ხან შუბლს ურტყავს ძალიან დიდი კონცენტრაციით და გამეტებით. ბუნებრივია, ასეთ შემთხვევაში კედელი გაიმარჯვებს. ცხადია. ცხადია. მაგრამ აი რა ხდება, რა გავაკეთოთ? ხო, საინტერესოა, ადამიანი ფიქრობს, რომ ჩიხშია. ჩიხში ვარ კედლის წინაშე. რა უნდა გააკეთოს? აი, რამდენად მნიშვნელოვანია ამ დროს სხვა ადამიანის ჩართულობა და თუ ეს სხვა იქნება ფსიქოლოგი, რამდენად უფრო მარტივია აი კედლის გვერდის ავლით რეალური გასასვლელიდან გამოსვლა. რა თქმა უნდა, ნებისმიერ შემთხვევაში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ყოველთვის გეშტალტ თერაპევტები ვამბობთ, რომ ადამიანი ყოველთვის საკუთარ თავში ადამიანმა უნდა ეძიოს რაღაცა საყრდენები, ბუნებრივია, რომ არის სიტუაციები, სადაც ადამიანს სჭირდება დახმარება. და სწორედ ასეთ დროს მოდის ის ფსიქოლოგთან, ასეთ დროს მოდის ფსიქოთერაპევტთან და ფსიქოთერაპევტიც ცდილობს, ამ შემთხვევაში გეშტალტ თერაპევტი, ცდილობს, რომ გარკვეული საყრდენები მას აგრძნობინოს საკუთარ თავში. საკუთარ თავში, ყოველთვის ესეა. და ამ შემთხვევაში რა შეიძლება რომ გაკეთდეს? ნახეთ როგორი მომენტია. ჩვენ როდესაც ვეწინააღმდეგებით რაღაცას, აი ვიბრძვით, ხო? როგორც მე წარმოგიჩინეთ ახლა, კედელს ვურტყავთ მუშტს ან თავს, შუბლს. ფაქტობრივად ჩვენ რას ვაკეთებთ ამითი? ჩვენს სასიცოცხლო ვიტალურ ენერგიას ხარჯავთ აბსოლუტურად ტყუილად. ანუ დესტრუქციულად. აი ეს არის სწორედ გამომხატველი ამ წინააღმდეგობის. რა შეიძლება რომ გავაკეთოთ? ანუ პირველი რაც ალბათ საუკეთესოა რომ გვახსოვდეს. ჩვენი სასიცოცხლო ენერგია ამ შემთხვევაში წარმართოთ სხვა მიმართულებით. რატომ? ჩვენი ვიტალური ენერგია არის ისეთი რამ, რაც აღდგენადია, რა თქმა უნდა. აღდგენადია იმ შემთხვევაში, როდესაც არის ჯანსაღი სიტუაცია. რას გულისხმობს ჯანსაღი სიტუაცია? ციკლურობას. გავეცი ენერგია, ავკრიფე. გავეცი, მივიღე. ჩიხური სიტუაცია სულ სხვაგვარია. აქ ხდება სასიცოცხლო ენერგიის ძალიან დიდი რაოდენობით და დიდი ინტენსივობით გაცემა. რესურსის ბოლომდე დაცლა. ბოლომდე დაცლა და მე შეიძლება იმ შედეგამდე მივიდეთ, რომ ან ვერავინ აღვიდგინოთ ეს ენერგია საერთოდ, ან ძალიან მძიმედ აღვიდგინოთ. ამიტომ გვახსოვდეს ერთი რამ, ჩიხურ სიტუაციაში, ამ სიტუაციასთან დაპირისპირებაზე კი არ წარმართოთ ჩვენი ენერგია, არამედ მივცეთ მას სხვა მიმართულება. როგორ უნდა მოხდეს ეს? წარმოვიდგინოთ, რა გვინდა რომ მივიღოთ ამ სიტუაციის სანაცვლოდ. რაც უფრო მეტი ვარიანტი გვექნება, მით უკეთესი. ეს შეიძლება ეს ვარიანტები არ იყოს სურვილების მწვერვალი, მაგრამ იყოს მისაღები ვარიანტები, აი იმის ნაცვლად, რაც გვაქვს. რაც უფრო მეტი ვარიანტი იქნება, მით უკეთესია, მით უფრო მეტი არჩევანი გვაქვს. არჩევანი ჩნდება, ხვდებით, რა ხდება. თუმცა რამდენად რეალურია ის ფაქტი, რომ ადამიანი აი იმ დროს, როდესაც ფიქრობს, რომ ჩიხია, აი ამ ვარიანტებზე ფიქრი დაიწყოს.
აი სწორედ ამაში ეხმარებიან გეშტალტ თერაპევტები. კი ბატონო და ამიტომ ვამბობთ რომ პირველი აი როგორც რაღაცა არ ვიცი მე ლოცვა მანტრა როგორც გინდათ დაარქვით გავეხსენოთ ენერგიის მიმართულება საით უნდა წარმართოთ ანუ ან არა წინააღმდეგობაზე არამედ რაღაცის შექმნაზე ანუ იმ სასურველი სიტუაციის შექმნაზე და აი ამაზე წარმართული ენერგია უკვე სულ სხვაგვარად მოქმედებს ეს სიტუაციები როგორც გითხარით შეიძლება იყოს აბსოლუტურად სხვადასხვაგვარი და ნახეთ რა ხდება შემდეგ უკვე ჩვენ ვაკვირდებით რა რესურსები გვაქვს იმიტომ როგორ მივაღწიოთ ამ სიტუაციას კი მინდა ვთქვათ ეს არის მისაღების სიტუაციების ჩამომათვალი როგორ მოდით დავაკვირდეთ ჩვენს რესურსებს რა გვაქვს ჩვენ რას ვფლობთ მაგალითად რას ვაკეთებთ ჩვენ ძალიან კარგად რა გვეხერხება და რა გვიყვარს, რისი კეთება გვიყვარს და ვნახოთ, როგორ შეგვიძლია აი ამის ჩართვა აი ამ პროცესში, ჩვენი მიზნის მიღწევის პროცესში. იმიტომ რომ იცით რა არის, როდესაც ადამიანი რაღაცას აკეთებს, რაც მას უყვარს, რაც კარგად გამოსდის, ანუ შედეგი ჩანს, სულ სხვაგვარი შემართება აქვს მას, სულ სხვაგვარად განიცდის ის საკუთარ თავს. თვით შეფასება მაღლდება. ბედნიერების ჰორმონი იწევს. ზუსტად ბედნიერების ჰორმონი იწევს და იცით რა, ბედნიერ ადამიანს სულ სხვაგვარი შესაძლებლობები ახსნება დამიჯერეთ. ის სულ სხვაგვარად ახერხებს ამ ყველაფერს და გარდა ამისა, ნახეთ როგორი რაღაცა არის, აი ეს ტრადიციული, რაც ჩვენთვის ცნობილი არის და ყველა მიცის, ჭიქა, რომელიც ნახევრად სავსე ან ნახევრად სარიელია, ხო? მე შემიძლია გითხრათ, რომ აი თუნდაც ეს ჭიქა ნახევრად კი არა, 1/5-ით იყოს სავსე და დანარჩენი იყოს ცარიელი, აუცილებლად კონცენტრაცია უნდა მოახდინოთ აი ამ 1/5-ზე და გამოიკვლიოთ, რა არის ეს 1/5? იმიტომ რომ ამაზე უნდა დაამყნოთ თქვენ შემდგომში და ეს უნდა გააბევროთ. და ეს მართლა ისეთი რამ არის, რაც ადამიანებს გამოსდით. შესაძლებელია საკუთარ თავზე მუშაობით, თუნდაც გეშტალტ თერაპევტის ჩარებით, რომ ადამიანმა თვითონ ის კი არა რომ მიუთითონ აი ესე უნდა გამოხვიდე, უბრალოდ აუხსნან როგორ ხდება ამ სიტუაციიდან გამოსვლა. ცხად გრძნობებში უნდა იყოს ადამიანი, ფაქტობრივად გეშტალტ თერაპევტი რას აკეთებს? ის მხოლოდ ბიძგებს აძლევს. ის არასდროს არ ეტყვის ასე დირექტიულად რომ გააკეთე ეს ან ის. მოვსინჯოთ, აბა რა გამოგდის კარგად, სად ხარ კარგად, სად ხარ კომფორტულად, რა ზონა არის ეს, სად შეგიძლია რომ შენ მართლაც საკუთარ თავს დაეყრდნო და მოდი ვნახოთ, როგორ შეიძლება, რა ვარიანტები გვაქვს ამის შენს სავალ გზაში ჩასმის. გარდა ამისა, იცით რა არის რუსუდან ძალიან ხშირად ადამიანები ძალიან მძიმედ განიცდიან იმას, რომ ხედავენ, რომ უშველებელი გზა არის რაღაცა გასავლელი და აბა ამას რა გამაკეთებინებს? რას ლაპარაკობ? რა მხელა გზა არის? ესეც ისეთი მომენტი არის, რასაც შეგვიძლია თვითონ ჩვენი ორგანიზმი შველის, იმიტომ რომ ჩვენს ტვინსაც და ჩვენს განცდებსაც, ანუ მთლიანად ადამიანის არსებას აქვს იმის შესაძლებლობა, რომ სხვადასხვა რეჟიმებში იმუშაოს. მაგალითად, იცით, არის ესეთი ბარბარა ოკლი, რომელსაც აქვს ასეთი წიგნი დაწერილი იფიქრე მათემატიკოსივით და რომელიც ამბობს, რომ არის ორი რეჟიმი ის ტვინზე საუბრობს და იქ უფრო მიმართული არის დასწავლაზე, მაგრამ ეს მუშაობს როგორც ტვინზე, განცდებზე, ადამიანის მთლიან არსებაზე. ორი რეჟიმი არის. ერთი არის კონცენტრირებული და მეორე არის რელაქსიური. როდესაც ჩვენ კონცენტრირებული ვართ, ჩვენ კონკრეტული ინფორმაციის მიღებაზე, მის გადამუშავებაზე ვართ ორიენტირებულები. და როდესაც შემოდის მეორე რეჟიმი რელაქსაციის, აქ ჩვენ შეგვიძლია მთლიანი სურათი დავინახოთ, მთლიანი სურათი შევაფასოთ რეალურად. და აი სწორედ აქ, როდესაც აი ესეთი გრძელი გზა არის გასავლელი, რა თქმა უნდა, ყოველთვის ვეუბნებით, რომ მოიცადე, კი, ეს გზა არის გასავლელი, მაგრამ ნახე, რამდენი ეტაპისგან შედგება ის გზა. შენ მას მერე რაც ამ გზას მონიშნავ, ზოგადად, უკვე მოდი გააკეთე კონცენტრაცია თვითეულ ეტაპზე და თვითეული ეტაპისგან მიიღე ის სიამოვნება, რაც მისაღებია. ხიდი გაქვს გასავლელი მდინარეზე,
ნახე, მიიღე სიამოვნება იმისგან თუ რამდენად მყარია ეს ხიდი, რამდენად ლამაზად ჩანს იქიდან მდინარე და როგორც კი ამას გადაკვეთავ, ვერც კი მიხვდები რომ ხო, მე რელაქსი, მე უკვე საკუთარი თავისთვისაც უკვე პლუს ნიშანია. უკვე გამივლია ეს საფეხური და ეხლა უკვე შემდეგზე ვარ მიმდგარი და აი ასე ნელ-ნელა თვითული პატარ-პატარა ნაბიჯებით, რატომ იყო პატარ-პატარა ნაბიჯები არის ყველაფერი, სენტეგზუპერისაც ხო ჰქონდა ეს ლოცვა დაწერილი, სადაც ეუბნება სამყაროს თუ უფალს, როგორც გინდათ ისე თქვით, რომ მასწავლე პატარა ნაბიჯებით სიარული. პატარა ნაბიჯებით სიარული არის ყველაფრის წამალი, ასე ვთქვათ. და საინტერესოა კიდევ ერთი ფაქტი, ხა შეიძლება ოდნავ თემას გადავუხვევთ, მაგრამ მაინც ამ თემასთან კავშირშია. აი, როდესაც ჩვენ ჩიხურ მდგომარეობაზე ვსაუბრობთ, ბავშვებზე მინდა კითხოთ, აი, ბავშვის აღზრდის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია მშობელმა იცოდეს, როგორ უნდა აღზარდოს ისე, რომ ბავშვმა მუდმივად იცოდეს ამ მდგომარეობიდან გამოსვლა. აი, ყოველთვის, როდესაც მშობლები ესეთ კრუხის რეჟიმში არიან და არ აძლევენ ბავშვს ჩიხში შესვლის შესაძლებლობასაც კი, აი, ეს ბავშვები მე ცოტა ისეთები იზრდებიან ხოლმე მშობლის გარეშე, მე უკვე ყველაფრისგან დაბნეულები. ჩვენ ძალიან ცოტა დრო გვრჩება, თუმცა მაინც მინდა რომ 1-2 სიტყვით ამ კითხვას უპასუხოთ. ჰიპერმზრუნველობა, რა თქმა უნდა, დამღუპველია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მშობლები არ აძლევენ ბავშვს საერთოდ სუნთქვის საშუალებას. მნიშვნელოვანია, რომ ბავშვობიდანვე გარკვეული არჩევანის საშუალება მივცეთ. კი, შეიძლება ეს არ იყოს ძალიან ფართო არჩევანი, მაგრამ ჩაცმასთან დაკავშირებით, მოდი, შენ აირჩიე, ეს გინდა თუ ეს. თუნდაც ორი რაღაციდან, რომ ბავშვი შეეჩვიოს იმას, რომ ის თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, თუნდაც ამ ორ პატარას შორის, რასაც ჩვენ დაუდებთ. ის შეზღუდული არჩევანია, მაგრამ მაინც არჩევანია. და ასეთ შემთხვევაში ბავშვს, რა თქმა უნდა, ყოველთვის ექნება განცდა, რომ ის თვითონ წყვეტს თავის ცხოვრების რაღაცეებს, რაღაც საკითხებს. ამასთანავე, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია მშობელი ყოველთვის, ასე ვთქვათ, უხილავად ბავშვის გვერდზე იყოს და უთხრას, შენ გადაწყვიტე შენი ყველა პრობლემა, მაგრამ იცოდე, რომ თუ კი რამე გაგიჭირდება, შეგიძლია მომმართო, ჩვენ დავსხდეთ და ერთად ვიმსჯელოთ. როგორ შეგვიძლია ამის გადაწყვეტა. ჩემი არჩეული მოწოდებულიდან რო აირჩიოს ბავშვმა. შვენიერი რჩევარი. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო თემა, თუმცა მაინც დროის სიცირის გამო ჩვენ უნდა დავასრულოთ საუბარი. გეშტალთერაპევტი ლიკა წერეთელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ახლა ჩვენს ეთერში მცირე ვიდეო რგოლის დროა და ქალბატონი თინეთი მშხუმიანი შემოგვერთდება, არ გადაერთოთ, დაგველოდეთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრით და თემით. შემოგვერთდა ბერი ანდრიას ფონდის დამფუძნებელი ქალბატონი თინეთი მშხუმიანი. დილომშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ ჩვენთვისაც გამონახეთ დრო თქვენი გრაფიკის მოუცლელობის გამო.
პირველ რიგში სიახლეებით დავიწყოთ. ჩვენ როგორც ვიცით, ბერი ანდრიას ფონდში რაღაც სიახლეებია, სასიამოვნო სიახლეები და ჩვენ გვინდა რომ ჩვენმა ტელემაყურებელმაც გაიგოს ამ სიახლეების შესახებ. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და თქვენი სტუმარი რო ვარ დღევანდელი დღეს გილოცავთ სულიად საქართველოს მრავალს დაესწარით. მე მინდა პირველ რიგში გადმოგცეთ საჩუქარი, ეს არის ბერი ანდრიას წიგნი. ის ბავშვობაში როდესაც წერდა 10, 9, 10, 11, 12 წლის მისი ნააზრები და გადმოგეცით საჩუქრად. უღრმესი მადლობა. გაიხარეთ. სიახლეები არის ძალიან ისეთი საინტერესო. ჩემმა შვილებმა ესე შექმნეს MATC ტრენინგ ცენტრი, რასაც დაარქვეს მონქენდრივ ტრენინგ ცენტრი. ჩემ შვილებმა ეს ბავშვები არიან, რომლებმაც დაძლიეს ეს ვერაგი დაავადებად, დღეს არიან 100%-ით მორჩენილები უკვე. და მე მათ ვეუბნებოდი ყოველთვის რომ აი დედა თქვენ რამე მოიფიქრეთ, მე ყველაფერში მხარს დაგიჭერთ, დაგეხმარებით და მათი სურვილი იყო რაღაც ისე ორიენტირებულები არიან ძალიან განათლებაზე, რაღაც სიახლეებზე და მათ მოიფიქრეს რომ მოდი ჩვენ გავაკეთებთ ტრენინგ ცენტრს და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ არის ის რომ ამ ბავშვებს ამ შესაძლებლობას ვაძლევთ და პლუს ამას კიდევ ჩვენ შეგვიძლია ადამიანების რაღაც ცხოვრება შევცვალოთ, ისეთ ტრენინგებს ვთავაზობთ რომ ეს სახის ტრენინგები ახლა პირველი ჩვენ ისეთი მათ არაირჩიეს მხოლოდ რაღაც ერთი ვიწრო სპეციალიზაცია რომ იყოს, აი ფართო ის არის არჩევანი პრინციპში. უბრალოდ პირველი ტრენინგი გააკეთეს სასტუმროს მართვაზე, იმიტომ რომ ეს რაღაც ეს მიმართულება ძალიან ისე კარგად ვითარდება დღეს საქართველოში, მათთვის ძალიან საინტერესოა და კიდევ ჩვენც გვაქვს რაღაც გეგმები ამ მიმართულებით და თქვენს რომ მოდი აქედან დავიწყოთ. და დავიწყეთ უკვე პირველი ესეთი სტუდენტები გვყავს, ეს არის ტრენინგ ცენტრი არის სოციალური დიდი პროექტი, რომელიც ესე იგი შემოსული თანხა მოხმარდება ისევ ბავშვებს, ანუ ჩემი მორჩენილი შვილები თავიანთი პროექტით, თავიანთი ტრენინგ ცენტრით ზრუნავენ თავიანთ აი ამ ბავშვებზე, მეგობრებზე, რომლებიც ეხლა გადიან ამ რთულ ვითარებას და მდგომარეობას, რაშიც თვითონ იყვნენ რაღაც რამოდენიმე წლის წინ. სასტუმრო მართვა არის, ესე იგი ჩვენი პირველი ტრენინგი და მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ჩვენს პარტნიორს, ესეთი სასტუმრო ბილდმორს, რომელმაც ესე იგი მხარი დაუჭირა ამ ჩემ შვილებს, მათ მისცა ამის შესაძლებლობა, რომ ისინი არიან ჩვენი პარტნიორები და ჩვენ რადგან ჯერ არ გვაქვს ესეთი რო ვთქვათ ამ ბაზარზე ვარ ძალიან ახლები, ამიტომ ბავშვებმა ესე მოიფიქრეს, რომ ყოველ ჯერზე ყველა მოდულს და ყველა ტრენინგს ეყოლება ესე იგი ძალიან ისეთი უკვე ცნობილი პარტნიორები, რომ მათ ხარჯზე ჩვენც დავემკვიდროთ ადგილი. ყავს ძალიან ესეთი ტრენერები, ანუ არ უნდა გქონდეთ ახლა წარმოდგენ ადამიანებს, რომ ჩემი შვილები კითხულობენ. არა, ჩემი შვილები ამ ყველაფერს არ კრავენ. ორგანიზატორები არიან. ყავს ძალიან ესეთი გამოცდილი და კარგი ტრენერები. პირველი მოდული იყო PR და მარკეტინგის, ესე იგი კურსი გავიარეთ და ლანა ბლიაძე იყო ჩვენი ტრენერი. დაინტერესება როგორი იყო? თუ გქონდათ ინფორმაცია საზოგადოებას ამ ტრენინგების შესახებ და თუ იყო გამოხმაურება? კი, მათ აბსოლუტურად შეისწავლეს ბაზარი, ისე სერიოზულად მიუდგნენ, ჩვენ გქონდა პრეზენტაციები, დაუმტკიცეთ ამ ადამიანებს და ამიტომ წამოვიდა სასტუმრო და იყო გახდა ჩვენი პარტნიორი, ძალიან სერიოზულად, მათ ყველაფერი თავით არგუმენტირებულად წარუჩინეს, წარმოადგინეს და ეს ბაზარიც გქონდა შესწავლილი და ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენ გვყავს ახლა პირველი კურსი შედგა, გვყავს 15 სტუდენტი, რომლებიც სწავლობენ ამ მიმართულებას, ეხლა გვაქვს ესეთი ბატონი აკაკი გოგიჩაიშვილი კითხულობს, ეხლა ბიზნესის საფუძვლებს გადიან ჩვენი სტუდენტები და თან არის ძალიან ხანგრძლივი, ეს არ არის ერთთვიანი, არის სამთვენახევრიანი, სხვადასხვა დონის სერტიფიკატებს გასცემენ, თან ესეთი სერიოზულად არის რომ შეიძლება გქონდეთ მათ ამ სტუდენტებს დასაქმების შესაძლებლობა, წარმატებული სტუდენტებს დავასაქმებთ და ანუ ძალიან ბევრი სიახლე არის და ძალიან ბევრ რამეში განსხვავდება სხვა ტრენინგ ცენტრებიდან, დიახ, სტანდარტული ცენტრებიდან. მათ აქვთ ესეთი სახალისო და ძალიან კარგი
ყოველ კვირას მიყავთ სტუდენტები, ეხა იყვნენ სპექტაკლზე, დაპატიჟეს სტუდენტები, ლექტორებთან ერთად, იქნებათ რაღაც კონდეთ ცეთი welcome party, ეხა ცოტა მიჭირს ეხა ეს უცხოური ისინი ტერმინები, მაგრამ აი თვითონ ძალიან ისე მიყვებიან, რაც მათ მოსწონთ. ყველაფერს იმას აერთიანებენ. და თქვენ ყველაფერში ხარში უდგახართ, აბსოლუტურად ყველაფერში. მე ყოველთვის თქვენთან შეხვედრის მე ძალიან დიდხანს მიმყვება ხოლმე განცდა, რომ საიდან ამხელა ძალა. რომ არა ბერიანდრიას ლოცვა, რომ არა ღვთის შეწევნა, უწმინდესის ლოცვა კურთხევა გამორიცხულია, რომ ადამიანმა ამდენი შეძლოს. მე სიტყვები არ მყოფნის ხოლმე, თქვენთან საუბარი ყოველთვის მიჭირს, იმიტომ რომ არ მინდა რომ ეს ემოციებს ავყვა ხოლმე. მაგრამ მაინც ალბათ დადებით ჭრილში რომ განვიხილოთ ყველაფერი, ყველა თქვენი საქმიანობა, მაინც მივდივართ უწმინდესამდე, ვისი ლოცვა კურთხევითაც ზოგადად ამ ქვეყანაში ყველაფერი კარგი ხდება. საინტერესოა თქვენი დამოკიდებულება როგორია საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მიმართ და აი ეხლა, როდესაც ესეთი ძნელბედობის ჟამი უდგას საქართველოს ეკლესიას და კონკრეტულ სასულიერო პირებს, როგორია თქვენი გვერდში დგომის გამოხატვა? ჩვენ საერთოდ მე ჯერ პირადად ჩემს მაგალითზე ვიტყვი და ჩემს გრძნობებზე, რომ არა პატრიარქი მე გამიჭირდებოდა ამ ყველაფრის გადატანა. ჩემთვის ისეთი დიდი ნუგეში იყო ყოველთვის პატრიარქი, მასთან შეხვედრა, მისი ლოცვა. არასდროს არ დამავიწყება, როდესაც პირველად დაუდგინეს მამა ანდრიას ეს დიაგნოზი, ქუთაისში იყო ჩამობრძანებული და აი მთელი გულით ვეცადე ჩვენმა მოძღვარმა მიგვიყვანა და ვერ მიუახლოვდით ამ პატრიარქს და მე ვფიქრობდი, რომ აი თუ მოვა ჩვენამდე, თუ მიუახლოვდები, თუ გინდა აი მუხლებზე ვიდექი და მის კაბის რაღაც კუთხეს ნაწილს მაინც თუ მოვახერხე და შევეხები, მამა ანდრია გამოჯამთელდება თქო. თუმცა მაშინ მამა ანდრია არ იყო, გზარმილორავა იყო მაშინ და ისეთ საოცარი რამე მოხდა, რომ ვერაფერი ვერ მოვახერხე, აი ვერანაირად და ვიდექი ძალიან ცუდად ვიყავი და მამა ანდრია ძალიან მოკძალებულად იდგა, თავი ჩაღუნული და რატომღაც გაჩერდა პატრიარქი, შემოტრიალდა და გადადგა რამოდენიმე ნაბიჯი მამა ანდრიას მიმართულებით. და ნუ ადამიანები გაიყვნენ და მივიდა და ხელი თავზე დაადო. და ეს ჩემთვის იმხელა ძალა იყო და ნიშანი რომ ვერ წარმოიდგეთ. მამა ანდრია ყველა ექიმის რა ვიცი ეს სიტყვით, ყველა ლოგიკური მათი დასკვნებით 3 თვე უნდა ყოფილიყო მხოლოდ ამ ქვეყნად მისი დიაგნოზით და წელიწად ნახევარი იცოცხლა მამა ანდრიამ და აი ეს წელიწად ნახევარი იყო ზუსტად ის დრო, რომ მას მოვემზადებიეთ ჩვენ მშობლები და მე ვერ ვიტყვი, რომ ჩვენ დავმარცხდით, ჩვენ მაინც გავიმარჯვეთ და ეს ჩემთვის მაშინ ძალიან დიდი ნიშანი იყო და რაღაცა ძალიან დიდი სიხარული და ნუგეში. მან თავზე ხელი დაადო, მან თვითონ იგრძნა, რომ ეს მე ძალიან მჭირდებოდა პატრიარქმა და მე ის მთელი წელიწად ნახევარი ფიქრობდი, რომ ჩემი შვილი მორჩება და ჩემი შვილი გაიმარჯვებს. მე ახლა ვხვდები უბრალოდ ბოდიში გაწყვეტინებთ, მაგრამ თქვენმა შვილმა გაიმარჯვა. მან იმდენი სიცოცხლე გადაარჩინა, რომ ამაზე დიდი გამარჯვება ალბათ არ იქნებოდა თუნდაც ამ ცხოვრებაში. თუმცა მაშინ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მე მეფიქრა იმ კუთხით, დღეს ხვდები უკვე რა კუთხით მოხდა ეს ყველაფერი. მაშინ ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ აი მე ხო ამას ველოდი, მე მთელი გულით ვლოცულობდი, აი კაბის კუთხეს მაინც შევეხო მეთქი პატრიარქის, რომ აი მაშინ გადარჩება. გადარჩით ორივე, მეც და ჩემი შვილიც და მთელი ჩემი ოჯახი გადარჩა, მინდა გითხრათ და ეს იყო დიდი ჩემთვის ნუგეში და მეორე ესეთი მისამაკ სკვნილების ქსოვა რო დაიწყო მამა ანდრიამ, ну მაშინ თეთრი სკვნილი მოუგსოვა პატრიარქს მარგალიტის აი კადრში ვხედავთ ჩვენ ახლა.
მარგალიტის თვლებით. აი იქზე კიდევ რო უდევს, აი სურათი არის, როდესაც ჩვენ ოპერაციის წინ მივედით და პატრიარქმა დალოცა და გამოარჩია იქაც ყველასგან, იცით? რაღაც უჩვენე ჩქარა გამოდით და პატრიარქმა თქვა არაო, გაჩერდითო და მოდიო. და მამანდრიამ თვალები დაახარა, დაბლა და ვინც მიიყვანა, იმან არ გავიდეთ, მოიცადით, ამან უთხრა არაო, მე მადლი უკვე მივიღეო, პატრიარქი ესე ახლოს ნახეო და გავიდეთო, იმიტომ რომ იქ ხო ერიდებოდა და გავიდეთო. პატრიარქმა გააჩერა, დაუძახა, მოდიო, მივიდა ხატები აჩუქა, სანთლები აჩუქა და ხატი აჩუქა ძალიან დიდი ღვთისმშობლის ეს ოდიგიტრის და გზის მაჩვენებელი და რო გამოვიდა მეკითხებოდა სულ დედა, ნედა რატომ აჩუქა ეს ხატი, დედა რა გზას მიჩვენებს დე პატრიარქი და აბა მე რა ვიცი ვეუბნებოდი დედა და სულ აი ეს კითხვა ჰქონდა, რა გზას მიჩვენებს და გზა გამოჩნდა და ბერობად შეძლო მისი ყველაზე დიდი სანუკვარი ოცნება ეს იყო მთელი ცხოვრების მე-4 კლასიდან, მე-6 კლასიდან ოცნებობდა ბოდიშით და აი ეს ოცნებაც აურსრულდა და მე მივხვდი დედა პატრიარქმა ეს ხატი რატომ აჩუქავდა, ეს ნიშნად ჩათვალა მანაც და აი ეს სკვნილი რომ მოქსოვა, სკვნილს რო დაუბრუნდეთ, ჩვენთან მოდიოდნენ ღვთაების მონასტრის მამები, მამა ბენიამინი, მამა შალვა და მამა შალვას ხელით გაუგზავნა პატრიარქს და ერთ-ერთ მსახურებაზე პატრიარქს ხელზე ეკეთა. ეს რო ნახა, ისე გაუხარდა, იტირა, რომ დედა ნახე, ჩემი სკვნილი უჭირავს. ზოგჯერ უყურებდა ხოლმე ας წყალს რო აკურთხებდა ხოლმე პატრიარქი და ისე ჩაუშვებდა აი ამ ჯვარს და იმას მე სალფეთქს აძლევდნენ რომ შეემშრალებიათ დედა ახლა ეს სალფეთქი მომცანეტაო როგორ ჩავიხუტებდი გულშიო და უმნიშვნელოვანესი იყო მაშინ ჩვენთვის პატრიარქის ნუგეში დღესაც ჩემი შვილები წელიწადში 2 ჯერ მივდივართ პატრიარქთან და ეს იმ ხელა ნუგეშია რომ ვერ წარმოიდგენთ მშობლებისთვის, ბავშვებისთვის შეუცვლელი არის. ვერც ერთი წამალი ვერ შეედრება და ვერც ერთი მედიცინის რაღაც ჩარევა ამის გარეშე არ არსებობს. მე ესე ვფიქრობ და ყველაზე მთავარი არის ეს, რომ ჩვენ უფალი რას გვიმზადებს, ხომ არ ვიცით, მაგრამ სანამ ეს შედეგი დადგება, ხო, მანამდე უნდა მიხვიდე ხო ადამიანი და ამიტომ აი არ ვიცი. მე სამწუხაროდ აი ამ დროს, როდესაც ესეთი რაღაცები იყო ძალიან აქტუალური ხა და ეს მე მაშინ ესეთი რაღაც არ გამოვირჩევი ხოლმე რომ Facebook-ზე რაღაცები დავწერო, იმიტომ რომ სხოთის ფრთხილობ დავარჩუმად, მაგრამ ესეთი ფრაზა დავწერე ღმერთმა შემიდოს რომ მადლობა ღმერთს რომ ანდრია დღეს ვერ მოესწრო, იმიტომ რომ მას გული გავსკდებოდა ამაში დარწმუნებული ვარ აი 100%-ით რომ ის ამას ვერ გადაიტანდა. მისთვის მეუფეებიც კი ზეადამიანები იყვნენ, როდესაც მეუფე ანდრია მოვიდა მისანახავად და ყველა გუდემსახური ჩაეხუტა, მეუფე ჩაეხუტა და მასთან მიკარება არ შეიძლებოდა. სიცილიც კი ტკივილს გვიდა და მე როდესაც მინდოდა მეთქვა რომ არაკოცოთ, მან თვალებით მანიშნა რომ გაჩუმდიო. მე გავჩუმდი, ყველა ჩაეხუტა, ყველა დაემშვიდობა მეუფემ ანდრიაც და რომ გამოვიდნენ, მე ვერ წარმოვიდგეთ 3 საათი ტიროდა ტკივილისგან და ვერც ერთი დამაყუჩებელი ვერ უყუჩებდა. მისთვის იმდენად დედა მოვიდა მეუფე ანდრიაო და რას ამბობ მას როგორ არ ჩავეხუტებოდიო და მეუფე მერე რო გაიგო ისე შეწუხდა ძალიან. მითხარ რომ აი რატო არ მითხარიო და მე ვთხარი არ მათქმევია მეთქი ბოდიში. არა პირიქით ბოდიში რომ მეც მიჭირს ხოლმე ზოგადად თქვენთან საუბარი. მაგრამ როგორც თქვენ აღნიშნეთ, კარგია რომ მამა ანდრია ეს ყველაფერი არ ნახა, თუმცა იქიდან ალბათ ამ ყველაფერს ხედავს და მისი ლოცვით ხო დიდება უფას. უტმინდეს გაძლიერებას უსურვებს. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე თქვენ შვილებს ჯანმრთელობას ვუსურვებ.
და დიდხანს სიცოცხლეს და ისინი არიან ძალიან კარგი მაგალითები იმისა, თუ უკვე გამოჯანმრთელებული ბავშვები თუ როგორი უნდა იყოს ღირსეული ადამიანი და როგორ უნდა დაეხმაროს სხვას. დიდი მადლობა თქვენ რომ ამ ყველაფერს სათავეში უდგახართ და ამ ყველაფერს უძლებთ. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებ, რომ ბერი ანდრიას ფონდის დამფუძნებელი ქალბატონი თინას მჩხუბიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და დასრულდა დღევანდელი დილის გადაცემა. რუსტან გეჯაძე ვიყავი თქვენთან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.